მოგესალმებით, მე გახლავართ გიორგი დარასელია და მინდა მოვიკითხო ყველა ის ადამიანი, ვინც ჩვენი გადაცემის მსმენელია, ვინც გაჭირვებას აშინახარ და ვინც უცხოეთში მყოფი ხარ და ვისაც პრობლემები გაქვთ. დღეს ყველას ბედნიერება და სიხარული უნდა გისურვოთ და დღეს ყავს რა ვიცი ჩემთვის ძალიან საპროტესტო სტუმარი, მეუფე დანიელი მიტროპოლიტი დათუაშვილი, რომელიც ესე გვახარებს და მოდის ხოლმე ჩვენთან სტუმრად. უღრმეს მადლობას მოგახსენეთ. მეუფე თუ შეიძლება რომ დაგლოცოთ. მეც მოდაგლოცოთ. მადლობთ მოწვევისათვის. უღრმესი მადლობა მეუფე რომ მობრძანდით და თუ შეიძლება ესეთი საკითხი რომ ამ ბოლო ხანს ყველაფერი მაინც რაღაცა ჩვენი ცხოვრების წესიდან გამომდინარე შემდეგ რაღაცა კულტურასთან რახანც არის დაკავშირებული, ხო? ჩვენ ვერ ჩამოყალიბდით თუნდაც აი ნებისმიერ რაღაცას რომ გადახედო ტელევიზიით იქნება თუ ეს პიროვნებებს კონკრეტულად, ხო? ანუ როგორ უნდა ჩამოყალიბდეს ადამიანი კულტურულად და როგორ ადამიანს უნდა ეცეს პატივი დღეს, იმიტომ რომ სულ აირია ეს ხედვა ადამიანებს შორის და დღეს ჩვენ არ ვიცით უბრალოდ ვისცეთ პატივი. აი როგორი ადამიანი უნდა იყოს ჩვენთვის სამაგალითო, თუ შეიძლება ესეთი კითხვა დაისვას, იმიტომ რომ ცოტა რთული თემა არის და რაღაცა ვთხრილობ და უპირველეს ყოვლისა მე მინდა ჩვენს მაყურებლებს, მსმენელებს, თქვენ პირადად მოგილოცოთ ფერისვალების დღესასწაული, რადგანაც ჩვენ მართალია გუშინ ვიზეიმეთ, მაგრამ როგორც თქვენთვის ცნობილია, საუფლო დღესასწაულები გრძელდება რამოდენი დღის მანძილზე, ზოგჯერ კვირაზე მეტსაც გრძელდება და დღესაც შეიძლება ითქვას მეორე დღეა ამ დღესასწაულის. პირველის ყოვლისა მინდა თქვა რომ იმ კითხვაზე პასუხი ეს არის პირდაპირ ეს დღესასწაული გვაძლევს პასუხს რომ ამ დღესასწაულს სხვანაირად ქვია ღვთაებრივი ნათელის, თაბორის ნათელის დღესასწაული, როდესაც ქრისტეს მოწაფეებმა, მოციქულებმა იხილეს ღვთაებრივ ნათელში გაბწყინებული მაცხოვარი და მათ იხილეს მისი ღვთაებრივი დიდება, რომელიც მართალია იესო ქრისტეს მუდამ თან ახლდა, ამ ნათლით იყო მუდამ შემოსილი, მაგრამ თვით მოწაფეებს აეხილათ თვალი უფლის შეწევნით და მოწაფეებს მიეცათ საშუალება ეს ნათელი ეხილათ. აი როგორი უნდა იყოს ადამიანი? ადამიანი უნდა იყოს მაძიებელი ჭეშმარიტების, მაძიებელი სწორედ აი სინათლის, სიკეთის, სიყვარულის. უცოდველი მხოლოდ ღმერთია. შეცდომა ყველა ადამიანს მოსდის, მაგრამ მთავარი არის არა ის ადამიანის ცხოვრებაში ამა თუ იმ ვითარებაში რა შეცდომა ჩაიდინა ადამიანმა. მთავარია შეცდომასთან დამოკიდებულება. თუ ადამიანს შეცდომის მიმართ აქვს ძალიან ესეთი დიდი მწუხარება, რომ მან ეს ჩაიდინა, ეს არის ადამიანი, რომელიც დგას სწორედ სიკეთის გზაზე, ამაღლების გზაზე და სრულყოფის გზაზე და მიუხედავად ამ შეცდომისა, ჩვენ შეგვიძლია ვენდოთ ასეთ ადამიანს. იმიტომ რომ ეს შეცდომა იყო მისი უძლურების გამოვლინება, რომელიც ნებისმიერ ადამიანს ახასიათებს. მე ხშირად მithქვამს თქვენთან გადაცემაში და მინდა გავიმეორო, რომ წმინდანები ამბობდნენ, რომ ჩვენ გვაქვს ცოდვები და ისინი გლოვობდნენ ამ ცოდვებს და მცირედსაც ძალიან დიდად განიცდიდნენ. პავლე მოციქული ამბობდა, რომ მწუხარენი იყვენითო, არა იმის გამო, რომ რაიმე ამქვეყნიური მიწიერი, რაიმე გაკლიათო, არამედ რომ აი თქვენ უფლის ცნებას არ ღვევთ და ამით, როცა ჩვენ ვარ ღვევთ უფლის ცნებას, ჩვენ უფალს ვცილდებით. ჩვენში სიკეთის ძალა კლებულობს და ჩვენს გარშემო არსებული უხილავი თუ ხილული გამოვლინება ბოროტებისა უფრო ადვილად მოქმედებს პიროვნებაზე, ოჯახზე და მთლიანად საზოგადოებაზე. ამიტომ როგორი არის ადამიანი, რომელიც ჩვენთვის მისაბაძი უნდა იყოს, რომელიც მუდამ ცდილობს გახდეს უკეთესი, რომელიც არასოდეს არ არის კმაყოფილი საკუთარი თავით და ეძიებს იმ ასე ვთქვათ სათნოებებს, სათნოების სრულყოფას ეძიებს და არასოდეს არ არის
არ ცდილობს საკუთარი თავში დაინახოს უპირატესობა სხვასთან და დაკმაყოფილდეს იმით, რაც მან უკვე გააკეთა. აი ესეთი მე ვფიქრობ, ასეთ ადამიანს უნდა მიუბაძოთ. სამაგალითო როგორი უნდა იყოს, როცა სიტყვაზე ცოტა რთული თემა არის, მაგრამ აი ამ საკითხს შევეხები, როცა სიტყვაზე აი არჩევანის წინაშე დგეხარ თუ სახელმწიფო ვის ხელში უნდა იყოს. ვინ უნდა მართავდეს, იმიტომ რომ დღეს მე უფრო იცით რა არის, აი ძალიან ყველაზე ცუდი რაც არის ამ ქვეყანად შეიძლება იყოს მატყუარა ადამიანი. და დღეს ფაქტიურად ტყუილებზე აწყობილი არის ის ყველაფერი, რაც ხდება ხოლმე სულ ყოველთვის და ადამიანები, კონკრეტული ადამიანები მაინც რჩებიან უკმაყოფილონი. და აი ამ შემთხვევაში აი ვერ სწორდება მატყუარა ადამიანთან, როცა იქ ხარ ვერ სწორდება, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ ის, ვისაც ჩვენ ვირჩევთ და ვის ხელში სახელმწიფოს ვაბარებთ, ხო? ის ადამიანები რო ვიცოდეთ ჩვენ შემდეგ ესე რომ მოგვექცევიან, აუცილებლად მაშინ არ ავირჩევთ, მაგრამ იმ დროს რაღაცა ვტყულდებით, ჩვენც რაღაცა კიდე ვენდობით. საქართველოში მცხოვრები ადამიანები ძალიან მინდობილი არიან და ძალიან ადვილად ივიწყებენ ყველაფერს, იმ დანაშაულს, რაც შეიძლება რაღაცა დაგიშავნონ. აი ამ შემთხვევაში ჩვენთვის სამაგალითონი იმ წამს არიან, აი მე მაგალითად ჩემთვის სამაგალითო არის ის ადამიანი, რომელიც ეკლესიას ცემს პატივს ძალიან. არიან, აი აკეთებენ ამას, მაგრამ შემდეგ რომ მოდიან ავიწყდებათ, აი მათი სარეკლამო რგოლები რომ ნახოთ, სულ ეკლესიასთან სასულიერო პირებთან დაკავშირებული უწმიდეს და რაც ჩემთვის ყველაზე ძვირფასია, იმ ყველაფერზე ხას ავლებენ. მაგრამ შემდეგ რომ მოდიან გაჭირებულ ადამიანებთან, მაგრამ შემდეგ ეს ყველაფერი ავიწყდებათ. და პირიქითაც ხდება ხოლმე ხანდახან ბრძოლა მიდის ამ ყველაფრის წინააღმდეგ და ფაქტიურად მე რაც მომწონდა იმისათვის რისთვისაც მივეცი ხმა იმას ებძვიან შემდეგ ეს მოსული ადამიანები. აი ამ შემთხვევაში თუ შეიძლება მე უკვე აი ესე ფრთხილად კითხავთ, ბოდიშ გიხდით აი ამ კითხვასთან დაკავშირებით ას გვიპასუხებთ. უპირველეს ყოვლისა თუ შეიძლება აი რაც მე უკვე ვთქვი, ისევ გავიმეორებ, რომ არავინ არ არის დაზღვეული, რომ შეცდომას არ დაუშვებს. თუნდაც იმ სურვილს, რომელიც მას ჰქონდა, რაღაც გარკვეული თვალსაზრისით ვერ განახორციელებს. ამისგან არავინ არ არის დაზღვეული, არც ერთი პიროვნება და ბუნებრივია ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ ესე იგი ადამიანებს შეიძლება კი არ მაინდა-მაინც ასე ვთქვათ, ეს ძალიან რთულია, ვინ ვერ ახორციელებს და ვინ შეგნებულად ვთქვათ არც აპირებს რომ განახორციელოს, მაგრამ ვთქვათ ცრუობს. ძალიან ძნელია ამის წინასწარ განსაზღვრა, იმიტომ რომ სახარებაში წერია, რომ ჩვენ გარეგნული ასე ვთქვათ ქმედებებით არ უნდა გავსაზღვროთ ადამიანები. მთავარია შიგნით რა მოქმედებს. ძნელია ვინმეს ვთქვათ, რომ მან ვთქვათ, იმიტომ არ აღასრულა, რომ ის შეგნებულად ასე არ ფიქრობდა. ამიტომ ჩვენ მაინც სხვა კუთხით უნდა შევხედოთ ამ საკითხს. რატომ ხდება, ვთქვათ, აი ამ კითხვას მე ასეთი კუთხით უფრო ვფიქრობ, რომ შეიძლება გაეცეს პასუხი. რატომ ხდება, რომ აი ხშირად მართლაც არის რაღაც მიზნები, გეგმები და მე არ ხდება, ვერ ხდება მისი ესე ვთქვათ ხორცშესხმა. ნუ ერთი მიზეზი უკვე აუნიშნეთ, რომ ყველა ადამიანია და რაღაც წინააღმდეგობა შეიძლება დაიძლეოს, რაღაცა შეიძლება ვერ დაიძლეოს და ეს ადამიანური, მაგრამ მე მგონი არსებობს კიდევ მეორე მიზეზი. რაც ქრისტიანული თვალსა, ახლა ჩვენ ხო თქვენ როცა მე კითხვას მისავთ, მე ვპასუხობთ არა როგორც უბრალოდ რიგითი მოქალაქე, არამედ ქრისტიანული სარწმუნოების და სწავლების საფუძველზე, ხო? აი ქრისტიანული სარწმუნოების და სწავლების საფუძველზე ამ კითხვაზე ასეთი პასუხია, რომ თანამედროვე ადამიანი არ არის ლაპარაკი არც ერთ კონკრეტულ, თქვათ, რაღაც პოლიტიკურ მიმართულებაზე, ნებისმიერი ადამიანი თანამედროვე იმის გამო, რომ ჩვენ გამოვიარეთ ასეთი პერიოდი, ძალიან რთული პერიოდი, როდესაც ადამიანი ქართულ საზოგადოებას გულისხმობს, საქართველოს ჩვენ ქვეყანას გულისხმობს, ნებსი თუ უნებლიეთ დასილდა სულიერი ცხოვრების წესს, იგი სულ უფრო და უფრო შეეჩვია სიკეთის კეთებას საკუთარი ძალით. ჩვენ ძალიან ბევრი ადამიანი ვიცით, ძალიან კეთილი, ასე ვთქვათ, მიზნების მქონე, ძალიან და მეცაც გეტყვით, უმრავლეს შემთხვევაში, მე არ ვიცი ვინ ცრუობს და ვინ არა, მაგრამ მე მაინც ვფიქრობ, რომ უმრავლეს შემთხვევაში ადამიანები არ ცრუობენ. მათ სწამთ, რასაც ისინი ამბობენ.
უბრალოდ აქ ხდება შემდეგი ის რაც მათ სწამთ მათ სურთ რომ განახორციელონ საკუთარი ძალებით. აი ეს არის მე ვფიქრობ ერთ-ერთი სერიოზული პრობლემა რომელიც დღეს აქვს ჩვენ საზოგადოებას საერთოდ ნებისმიერ სფეროს მათ შორის ბუნებრივია სახელმწიფოს მშენებლობაში და არა მხოლოდ პოლიტიკურ მოღვაწეებს. მე მინდა ერთ რამეს მივაქციო ჩვენი საზოგადოების ყურადღება, რომ დღეს თანამედროვე პოლიტიკური ესეთი წყობიდან გამომდინარე მოწოდებულია საზოგადოება პოლიტიკურ ცხოვრებაში მონაწილეობისათვის და ფაქტიურად გარკვეული პასუხისმგებლობა ვალდებულებაც კი არის, არა მარტო უფლებაა რომ შენ თქვათ არჩევანი გააკეთო, არამედ შენ ვალდებულებაც გაქვს რომ შენ მიიღო მონაწილეობა ამ პროცესში, სახელმწიფოს მშენებლობის პროცესში და შესაბამისად მთელი საზოგადოებისადმი არის ეს ესე ვთქვათ, რაც მე მინდა ეხლა ვთქვა, პრობლემა, მთელი საზოგადოების უმრავლესობის პრობლემაა. ჩვენი საზოგადოება მეტწილად, ესე ვთქვათ, აბსოლუტური უმრავლესობა ქრისტიანულია. ისტორიულად ჩვენ ქრისტიანულ სახელმწიფოში ვიცხოვრეთ და მიუხედავად იმისა, რომ დღეს ჩვენ სახელმწიფოს ქვია სეკულარული სახელმწიფო არ ნიშნავს სეკულარულ საზოგადოებას. ანუ სახელმწიფო და საერთოდ სეკულარიზმი მინდა აღნიშნო, რომ არ ნიშნავს რომელიმე რელიგიური სამხედველობის მიმართ უარყოფით დამოკიდებულებას. ის ნიშნავს, რომ თვითონ სახელმწიფო არ ახვევს თავს საზოგადოებას ამა თუ იმ სამხედველობას, გინდა ეს იყოს ათეიზმი, გინდა ეს იყოს თქვათ რელიგია, ქრისტიანობა და თუნდაც სხვა რელიგია. არ ავალდებულებს, სახელმწიფო არ ავალდებულებს თავის მოქალაქეებს ამა თუ იმ რაიმე სამხედველობას, რომ ესენი მხარს უჭერდნენ. აი ეს არის სეკულარიზმი, ნეიტრალურია სამხედველობრივად. მაგრამ ნეიტრალური სამხედველობრივად არ ნიშნავს, რომ თვითონ არ უნდა აძალებდეს, თორე საზოგადოების სივრცეში არსებულ სამხედველობრივ ცხოვრების წესს იგი უნდა უფრთხილდებოდეს, იმიტომ რომ სამხედველობა ეს არის კაცობრიობის, ასე ვთქვათ, მონაპოვარი, საერთოდ სამხედველობა. ეს არის კაცობრიობის მიერ საუკუნეების მანძილზე რას ნიშნავს თვითონ სიტყვა სამხედველობა? ანუ სამყაროს გააზრება ერთთლიანობაში, ერთ სისტემაში წარმოდგენა იმისა თუ რას ნიშნავს სულიერი და მატერიალური მოვლენების ერთობლიობა, რა არის დანიშნულება ადამიანისა, რა არის მთავარი მიზანი ადამიანის. არსებობს სხვადასხვა სამხედველობები, არსებობს ასევე განსხვავებული რელიგიური სამხედველობები, მაგრამ სამხედველობა ეს არის ის, რაც საზოგადოებას გარკვეულ, ასე ვთქვათ, სისტემის გარშემო აერთიანებს. და ეს გაერთიანებული საზოგადოება შემდეგ ქმნის ეროვნულ კულტურას. და ეროვნული კულტურა ეს არის ის ძალა, რომელიც უწყობს ხელს საზოგადოების განვითარებას, სრულყოფას, აი რაც ჩვენ ისტორიულად შევქმნით, რითაც ჩვენ ავუყოთ, ჩვენი კულტურული მემკვიდრეობა. ეს შეიქმნა კონკრეტული სამხედველობის საფუძველზე და ეს იყო ქრისტიანული სამხედველობა. ამიტომ ჩვენ შეგვიძლია თავმოთ ვთქვათ, რომ მთელი ჩვენი ეროვნული, ასე ვთქვათ, სიმდიდრე, საუნჯე, ანუ ჩვენი კულტურული მემკვიდრეობა, აბსოლუტური ნაწილი, მისი 95%, ეს არის ქრისტიანული სამხედველობის საფუძველზე შექმნილი და კულტურა ეს არის ის, რაც განსაზღვრავს საზოგადოების ცხოვრების წესს, ადამიანთა ურთიერთობებს და თვით სახელმწიფოებრიობას. შესაბამისად, მთელი ჩვენი ისტორიის მანძილზე ჩვენი წინაპარი ფიქრობდა ასე და აზროვნებდა ასე, რომ იგი უნდა
რასაკვირველია აქტიური უნდა იყოს, მოღვაწე უნდა იყოს, აბა ჩვენ ვიცით რომ დიდი ქრისტიანები იყვნენ, რო იტყვიან თავდადებულნი თავის ესე ვთქვათ მსახურებაში, იქნებოდნენ ეს სასულიერო პირები, თუ იქნებოდნენ ეს საერო პირები, თუ ვთქვათ სახელმწიფო მოღვაწეები, ყველანი გამორჩეულ ღვაწლში ცხოვრობდნენ და შესაბამისად რასაკვირველია ადამიანის აქტიურობის გარეშე ღვთის ძალას ადამიანი ვერ მოიპოვებს, ადამიანი რომელიც თავის მაქსიმუმს არ აკეთებს, ის ვერ გახდება ღვთის წყალობის ღირსი, რომელიც არც ცდილობს ყოველ შემთხვევაში, მხედველობაში მაქვს ღმერთი ყველას წყალობს, ყველაზე გაჭირებულს და ყველაზე სუსტსაც, მაგრამ ადამიანიც უნდა ცდილობდეს თავის მხრივ, რაც მას შეუძლია. და როდესაც ადამიანი ამას აკეთებს, ღვთის წყალობა გადმოდის, მაგრამ ადამიანმა უნდა იცოდეს, რომ თავისი ძალა არ არის საკმარისი. მას სჭირდება ღვთის დახმარება, ღვთის შეწევნა. ამ ორი ძალის გაერთიანებას საფრთხისმეტყველო ენაზე ასევე ხშირად მოიხსენიებენ როგორც სინერგიას. ღვთაებრივი და ადამიანური ნების გაერთიანებას, ღვთაებრივი და ადამიანური ენერგიების გაერთიანებას და შესაბამისად, მე ვფიქრობ, რომ დღეს ის რომ ადამიანი რაღაც მიზანს ისახავს, რაღაცა სურვილები აქვს, რაღაცა პირობას იძლევა რომ იგი ამას გააკეთებს და ვერ აკეთებს, თავარი მიზეზი არა ის არის რომ თქვათ ადამიანი ცრუობს. ჩემის აზრით. შეიძლება ესეთი მაგალითებიც იყოს ეს ჩვენ არ ვიცით და ამაზე ჩვენ ვერ ვილაპარაკებთ, ამას ღმერთი განსჯის. თუ ეს საჯაროდ არ განცხადდა რაღაც სიცრუე, მაგრამ ამ შემთხვევაში უფრო ხშირი და მთავარი პრობლემა არის არა სიცრუე, არამედ ის, რომ ადამიანი ცდილობს და ფიქრობს, რომ ყველაფერს ამას თავისი ძალით გააკეთებს და ეს არის, იცით, ის რითაც რაზეც იყო დაფუძნებული ცნობიერება, მსოფლმხედველობა, კულტურა და სახელმწიფოებრიობა. ამიტომ დღეს მე ვიტყოდი ესე, რომ ჩვენი პოლიტიკური კულტურა, აი ესე ვთქვათ, არა მარტო პოლიტიკოსები, ჩვენ მოქალაქეებიც, ყველა მოქალაქე მოვალია რომ მონაწილეობდეს აი ამ ჩვენ ხშირად ვამბობთ, აი ეკლესიაც კი მიმართავს ხშირად, რომ აი მოქალაქის ვალდებულებაა რომ მიიღოს მონაწილეობა ამ თავის ესე ვთქვათ ქვეყნის მშენებლობაში, ქვეყნის ბედის განსაზღვრაში. ასე რომ ეს დიდი ვალდებულებაა და შესაბამისად ფაქტურად საზოგადოების უდიდესი ნაწილი თუ ამას აკეთებს მხოლოდ საკუთარი გონებრივი ძალებით, საკუთარი გულის კარნახით, ანუ როგორც ვიტყვით ჩვენ ინტუიციის საფუძველზე და საკუთარი გრძნობებით და ფიზიკური ძალებით თუ აკეთებს ამას ადამიანი. ესე იგი ეს ყველაფერი ბუნებრივია არ არის საკმარისი რომ შედეგი იყოს დადებითი და ხშირად არის იმედის გაცვლება. ხშირად არის იმედის გაცვლება და მე მინდა ვთქვა საერთოდ თქვა რომ როდესაც ადამიანი არ ეფუძნება აი ამ არ ამყარებს თავის იმედს ღვთის დახმარებაზე ანუ ღვთაებრივ ენერგიაზე აი მე კიდევ ერთხელ მინდა ჩავთო რომ აი თაბორის ნათელი ეს არის მართლმადიდებელი ეკლესიის სწავლების მიხედვით ამას ძალიან დიდი შრომა მიუძღვნა გრიგოლ პალამამ დიდმა წმინდანმა დიდმა მღვდელმთავარმა თესალონიკის მთავარეპისკოპოსმა მიუძღვნა ეს შრომა და იქ არის ლაპარაკი რომ ეს ნათელი არ იყო ქმნილი ეს იყო უქმნელი ნათელი ანუ ადამიანის მოცემული აქვს უფლება და საშუალება რომ შეუერთდეს აი ამ ღვთაებრივ ნათელს, ღვთაებრივ ენერგიას და ეს არის ქრისტიანობა. აი ეს არის დღეს დავიწყებული ან ამისადმი რწმენა არის შესუსტებული და ზუსტად ამ რწმენის უარყოფა ეს არის მართლმადიდებლური სწავლებიდან გასვლა. რაც რეალურად ესე იგი გაუცნობიერებლად ჩამოაყალიბა ბოლო საუკუნეებმა განსაკუთრებით წინა საუკუნე. ამიტომ დღეს არის ერთი საფრთხე რომ თუ ადამიანის სასოება არ არის დამყარებული ღმერთზე, მისი სასოება ემყარება თვით ადამიანურ ძალებს და ადამიანურ შესაძლებლობებს და იმ ბერკეტებს, რომელიც მხოლოდ ადამიანური მოღვაწეობის სფეროშია. რა არის ეს ბერკეტები?
ნუ პირველი ყოვლისა ასეთი ყველაზე ძლიერი ბერკეტი არის სახელმწიფოებრიობა. არის პოლიტიკური ბერკეტები. თავისთავად, როგორც ჩვენ უკვე აღნიშნეთ, პოლიტიკა, სახელმწიფო, ეს არის უდიდესი მონაპოლარი კაცობრიობის. ეს იყო ის, რაც ეხმარებოდა საზოგადოებას გაერთიანებაში, ერთიანი, ასე ვთქვათ, ფასეულობების შექმნაში, კულტურის შექმნაში, სახელმწიფოებრიობის შექმნაში, სახელმწიფოს დაცვასა და განვითარებაში ეხმარებოდა. და შესაბამისად, თავისთავად სახელმწიფო ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ თუ ამ სახელმწიფოსში მოღვაწე ადამიანები, მოქალაქეები არ ეფუძნებიან ღვთის ძალას, ღვთის ენერგიას, ღვთის მats, ისინი ფაქტიურად მათთვის სახელმწიფო და პოლიტიკა ხდება კერპი. და აქ შემოდის ერთი საინტერესო რამ. ესე იგი, ეს კერპი შეიძლება შემოვიდეს სწორედ ესე ვთქვათ, ეს მრავალღმერთიანობის იდეა იმ გაგებით, რომ ყველას თავისი პოლიტიკური მოდელი აქვს. და თავისთავად განსხვავებული პოლიტიკური მიმართულება კი არ არის რაიმე ქრისტიანული თვალსაზრისით მიუღებელი, მაგრამ თუ ის ღვთის გარეშე ირჩევს ამ პოლიტიკურ მოდელს, მაშინ ეს მოდელი არის მისი კერპი. და ფაქტიურად ადამიანი ხდება კერპთაყვანისმცემელი და ხდება ადამიანის პოლიტიზირება. პოლიტიზირება ნიშნავს სასოების დამყარება პოლიტიკაზე. პოლიტიკა არის საშუალება და არა, ესე ვთქვათ, ის მიზანი, რისკენად ჩვენ უნდა მივდიოდეთ. გადამხსნელი არ არის. ეს არის ერთ-ერთი საშუალება. ამიტომ შესაბამისად აი ეს პრობლემა არის ჩვენ საზოგადოებაში და მე ვფიქრობ, რომ ბოლო თვეებში აი ამ მღელვარება, რაც იყო ადრეც არ გვაკლდა ეს მღელვარება, მაგრამ თითქოს ჩვენ ხო იმაზე ვფიქრობთ, რომ აი თანდათან ეს უნდა დაიხვეწოს ეს პოლიტიკური კულტურა და გადის დრო და თითქოს ეს პოლიტიკური კულტურის დახვეწას ვერ ვხედავ ჩვენ. არის ემოციები, არის ესე ვთქვათ ვნებათა ღელვა, ნუ ბუნებრივი ადამიანის ცხოვრებაში ეს გარდაუვალია, მაგრამ არის კიდევ ერთი ცუდი ნიშანი. ეს არის კატეგორიულობა. როდესაც ადამიანები მხოლოდ საკუთარ ხედვას აფეტიშებენ, აი ისე ვიტყვი, აკერპებენ და ყველას სხვას და ყველაფერს უარყოფენ და შესაბამისად ამის გამო ესე იგი ხდება სრული, ესე ვთქვათ, დაპირისპირება, სრული ურთიერთ, ესე ვთქვათ, მიუღებლობა, რაც უშლის ხელს საზოგადოების კონსენსუსს და უშლის ხელს რაღაც თანხმობას, საზოგადოებრივ სამოქალაქო თანხმობას, ურთიერთგაგებას და აი დიალოგს. რაც სინამდვილეში ლიბერალური დემოკრატია ამ დიალოგის ერთ-ერთ, ესე ვთქვათ, მნიშვნელობას ძალიან დიდ როლს ანიჭებს. დიდი მადლობა. მე სამწუხაროდ ეს ორწუთიანი სარეკლამო უნდა გავიდე და შემდეგ დაგიბრუნდებით აუცილებლად კიდე ძალიან დიდი ხნით და ძალიან ბევრ კითხვებს დავსვათ თუ აი ძალიან ბევრ პასუხს გავიგებთ საინტერესოს არ გადართოთ აი დაგიბრუნდით და ჩვენ გადავალთ ისე აი ამ საკითხთან დაკავშირებით თუ აუცილებლად უნდა ამოვწუროთ ეს საკითხი და მეფე სამაგალითო ადამიანებზე რახანს თქვი ხო როად მოუთხულდეთ თუნდაც ეს არა მარტო რაღაცა პოლიტიკურად რაღაცა ანუ რა უნდა ეპატიოს ადამიანს რა არა იმიტომ რომ ეხლა პოლიტიკურად ადამიანები რო იტყუებიან ისე რაღაცა მასშტაბურად და ძალიან ბევრი ადამიანი რო ხდება მე მსხვერპლი ძალიან არ არის იოლი მე აპატიო ეს ყველაფერი მაგრამ საქართველოს ეგრე ხდება რომ მაინც პატიო სხვა გზა არ რჩება თუ როგორ ხდება არ ვიცი მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ თუნდაც ოჯახის წევრებს აი რა უნდა ვაპატიოთ როგორები უნდა გავხადოთ ეგ მაინც ჩვენი თვალის ხედვაზე ხო არის მათი სიმაღლე რომ ან იქნება კარგი ჩვენთვის ან იქნება ცუდი აი ეს ჩვენი თვალის ხედვა როგორ უნდა გავასწოროთ ისე რომ იყვნენ ისინი იმ სიმაღლეზე რასაც იმსახურებენ და როგორც ღმერთისთვის არიან ხო აი თქვენ ამბობთ რომ მათ დარწმუნებულია რომ არავის არ უნდა რომ მოგატყუოს და მათყო არა იყოს მაგრამ შემდეგ ესე ხდება რომ გამოდიან საბოლოოდ ხო რაღაც ესეთი დიდი რაღაც ამ ტყუილის ხვეპნი ხო ამ შემთხვევაში აი როგორ უნდა გავაკეთოთ ისე რომ აი ეს ყველაფერი აი ამ ყველაფერიდან გამოვიდეს ადამიანი დიახ სახარებაში არის ესეთი ადგილი პეტრე ეკითხება მაცხოვარს რამდენჯერ უნდა ვაპატიო მოყვასო 7-ჯერო და 70-ჯერ 7-ჯერო ესე იგი ამ პასუხში არის ის რომ მოყვას ჩვენ ყოველთვის უნდა ვაპატიოთ და მაგრამ არის შემთხვევა როდესაც
მოყვასი მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ შეიძლება ვაპატიოთ, თქვათ თვითონ არ ნანობს თავის საქციელს და ამაზე ისმება კითხვა, რომ აი როგორ მოვიქცეთ, როცა ის თვითონ არ ნანობს. ესე იგი, პირველ რიგში უნდა ვაპატიოთ, როცა ადამიანი განიცდის, ნანობს თავის შეცდომას და მაგრამ აი დავუშვათ ასეთი კითხვაც არის, რომ ადამიანი თავის შეცდომას არ ნანობს. აი მაშინ უნდა ვაპატიოთ თუ არა. ამ შემთხვევაში სახარებაში წერია, რომ შენ უთხარი შენს ძმას, რომელიც შენს წინაშე სცოდავს, რომ იგი ასეთ ტკივილს გაყენებს, თუ იგი არ გამოსწორდება, არ შეინანებს, უბრალოდ ის შენ უნდა ჩათვალო როგორც ცოდვილი და მასთან ესე იგი შენ უკვე ურთიერთობა შეიძლება ითქვას, შეიძლება რომ არ გქონდეს ესეთი ახლო ურთიერთობა, მაგრამ შურისძიება არ შეიძლება და შესაბამისად, როცა ადამიანთან ურთიერთობა აღარ აქვს, ესეთი ახლო ურთიერთობა, ბუნებრივია იქ აღარც არის ლაპარაკი მიტევებაზე და რაც შეეხება კიდევ ერთხელ თუ ვის უნდა მიუტევოთ, რა უნდა მიუტევოთ, აქ არის ერთი მომენტი, რომ საერთოდ მოსამართლე არის ღმერთი. როდესაც მორალურ საკითხებზეა ლაპარაკი, ხა სამოქალაქო სამართალი, გასაგებია ის სამოქალაქო მაგრამ აქ არის მორალურ ურთიერთობებზე, ხო? ადამიანთა სულიერ ურთიერთობებზე, პირად ურთიერთობებზე. აი იქ რა, ასე იგი, ასეთ შემთხვევაში სამართალს თავისი ვალდებულება აქვს, ხოლო საეკლესიო კანონების მიხედვით ჩვენ ადამიანებს, ასე ვთქვათ, უნდა ვეცადოთ, რომ ყველაფერი მიუტევოთ და შურისძიება არ უნდა იყოს ჩვენში ადამიანების მიმართ. დღეს მე ვიტყოდი, რომ არის ძალიან სერიოზული დეფიციტი მიმდევებლობის. და მიზეზი ამისა არის ის, რომ მიტევებას სჭირდება გარკვეული სულიერი ენერგია. მიტევება არ არის ადვილი, იმიტომ რომ როცა შენ ტკივილი გაქვს მიღებული, შენ სადღაც ფიქრობ, რომ აი ვინც შენ ტკივილი მოგაყენა, მან რაღაცნაირად ეს პასუხი უნდა აგოს. და თუ ის ააგებს პასუხს, შენ გაქვს განცდა, რომ რაღაც კომპენსაცია მიიღე, რომ აი ვინც შენ ცუდად მოგექცა, მან რაღაც სასჯელი მიიღო. ამიტომ ადამიანებში ეს მოთხოვნილება, რომ ვიღაცამ პასუხი აგოს, არის, მაგრამ ქრისტიანობა გვეუბნება, რომ ნუ კი ბატონო, სამოქალაქო სამართალი არსებობს და შენ შეგიძლია მიმართო სამოქალაქო სამართალს და სამართალმა შეიძლება მას პასუხი სგეულობა დააკისროს, მაგრამ ზოგადად ქრისტიანობა გვეუბნება, რომ აი თუ შენ ამაღლდები იქამდე, რომ შენ არ მოითხოვ აი ამ საზღაურს, თუ შეძლებ ამას, შენ ამით უფრო გამდიდრდები სულიერ, გაძლიერდები, პიროვნულად გაძლიერდები და შენ ისეთ მიაღწევ ისეთ დონეს, როდესაც ღვთისგან შენი ცხოვრება გაცილებით უფრო წარიმართება უკეთესად. ღმერთი შეგეწევა ის რაც შენ ტკივილი მიიღე, იმის სანაცვლოდ ასილად მოგეგება, თუ შენ დაითმე. აი ესეთია ქრისტიანული ლოგიკა და პირდაპირ გვეუბნება, რომ აკურთხევდით მაწყევართა თქვენთან. როგორია, რომ ვინც დაგწყევლის, ანუ შენი მოსპობა უნდა, ხო, განადგურება, შენი სიცოცხლის, ასე ვთქვათ, განადგურება სულს, ვინც წყევლის, ხო, საბოლოო ჯამში. მიმართულია აქეთკენ და შენ თუ მას დალოცავ, ესე იგი შენ ძალიან დიდი ძალა უნდა გქონდეს და ისევ ვიტყვი, რომ დღეს საზოგადოებას არა თუ სიცოცხლის საწინააღმდეგოდ მიმართული რაღაც ბოროტების მიტევება, მცირედის მიტევებაც უჭირს. აი სულ მცირედის მიტევებაც უჭირს. არის საოცარი ესეთი სისუსტე, აი ამ მოთმინების უნარის, თავშეკავების უნარის დეფიციტია. ეს ყველაფერში იგრძნობა. ეს იგრძნობა ადამიანთა ურთიერთობებში, ეს იგრძნობა ოჯახში, ეს იგრძნობა სამსახურებში, ასე ვთქვათ, ადამიანთა საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში და ისევ მინდა ვთქვა, რომ ეს არის შედეგი იმისა,
რომ თანამედროვე ადამიანი სულიერად არის ძალიან დაუძლურებული, გამოფიტული და მას აკლია ის საზრდო, ის სულიერი საზრდო, რომელსაც იგი საუკუნეების მანძილზე ღვთისგან იღებდა ეკლესიაში. აი მე ერთ რამეს ვიტყვი, დღეს ადამიანები იცავენ თქვა თავის უფლებებს. იცავენ თქვა აი რაღაცა სახელმწიფო ინტერესებს. და ეს კარგია თავისთავად. მაგრამ როდესაც ადამიანი ამას აკეთებს ისტერიულად, როდესაც ადამიანი თავის მოწინააღმდეგეს რაღაცნაირად აი სრულიად თქვა შეუძლია გალანძღოს, შეუძლია რაღაცნაირად აი მოიკვეთოს, სრულიად მისი ღირსება სრულიად ესე ვთქვათ ფეხქვეშ გათელოს. ეს არის ისტერია. და ისტერიულობა არ შეიძლება იყოს საფუძველი რაღაც სიკეთის, რაღაც ესეთი მშენებლობის. ეს არის ისევ და ისევ მდგომარეობა რადიკალური, ესე ვთქვათ, მდგომარეობა აგრესიული და მდგომარეობა კატეგორიული, რაც ნიშნავს ადამიანის მაინც შეზღუდულობას და საკუთარ თავზე ორიენტირებულობას. ადამიანის პიროვნება მოწოდებულია, რომ იყოს შემოქმედი, მაგრამ იგი უნდა ბაძავდეს თავის შემოქმედს და მისი დახმარებით უნდა ვითარდებოდეს და სრულიქმნებოდეს. ამის გარეშე ჩვენ ვხედავთ, რომ ადამიანური შემოქმედება არ არის დამაკმაყოფილებელი. აი ჩვენ უკვე 28 წელია ხო ვაშენებთ ჩვენს დამოუკიდებელ სახელმწიფოს და ჩვენ ვხედავთ, რომ ბევრი რამ მეორდება ჩვენს ცხოვრებაში. ბევრი რამ მეორდება უარყოფითი. და მე ისევ მინდა ვთქვა, შეიძლება არსებობდეს სხვა ქვეყნები, სადაც უფრო სწრაფად და ადვილად გვარდება რაღაც ის პრობლემები, რომელიც ჩვენთან არ გვარდება, მაგრამ აქ არის ერთი რამ გასათვალისწინებელი. ჩვენ გვაქვს ჩვენი განვითარების გზა. ჩვენ გვაქვს ჩვენი იდენტობა. ეს თემა ძალიან სერიოზული თემაა. ქვეყანასაც აქვს თავისი იდენტობა. ხალხს აქვს თავისი იდენტობა, კულტურას აქვს თავისი იდენტობა. და ჩვენი იდენტობის საფუძველთა საფუძველი არის ქრისტიანული ცნობიერება. თუ ჩვენ ამ იდენტობის შესაბამისად არ გავაგრძელებთ ცხოვრებას, ბუნებრივია ყველაფერი, რაც აქამდე იყო აშენებული, იმის შენარჩუნება შეუძლებელი იქნება. ჩვენ არ ვფიქრობთ იმას, რომ საქართველოში არ უნდა არსებობდეს სხვა მსოფლმხედველობის ადამიანი და ამის მაგალითი არის ჩვენი ისტორია. ჩვენთან ყოველთვის იყო განსხვავებული მსოფლმხედველობის ადამიანები ცხოვრობდნენ, იუდეველები ცხოვრობდნენ, მუსულმანები ცხოვრობდნენ. ჩვენ არ გვიკვირს, რომ ჩვენს მართლმადიდებლური, ასე ვთქვათ, საზოგადოება არის უმრავლესი, მაგრამ ცხოვრობენ კათოლიკები, პროტესტანტები. ჩვენ მათთან ურთიერთობა გქონდა, გვაქვს და ჩვენ ეს არ გვიჭირს. ათეისტებთანაც გქონდა, მაგრამ ეს ჯგუფები, რასაკვირველია, მათ აქვთ არსებობის უფლება და არასოდეს ეკლესია არ დევნიდა განსხვავებულ აზრის წარმომადგენლებს, მაგრამ აქ არის გასათვალისწინებელი ერთი ფაქტორი, რომ მათ აქვთ არსებობის უფლება, მაგრამ ქვეყნის განვითარების პროცესს განსაზღვრავს უმრავლესობის საზოგადოების უმრავლესი ნაწილის სოფხედველობრივი სიჯანსაღი. დღეს, როდესაც ჩვენ ვაშენებთ დამოუკიდებელ სახელმწიფოს და გამოვედით ათეისტური ეპოქიდან და ჩვენ დაზიანებული იყო ჩვენი სოფხედველობა, ჩვენი კულტურა, ქრისტიანული კულტურა, ქრისტიანული ურთიერთობის კულტურა, თუ ეს არ აღსდგა, ჩვენი სახელმწიფოებრიობის მშენებლობა წარმოუდგენელია. იმიტომ რომ მისი უმეტესი ნაწილი დღეს არის მართლმადიდებელი და მე ახლა როდესაც ლაპარაკობ თქვათ აი ამ პრობლემებზე, მე ხშირად ახლა არის აზრი, რომ არსებობს რაღაცა მსოფლმხედველობა დღეს ჩვენს ქვეყანაში სხვადასხვა და მათ შორის ისეთი, რომელიც თქვათ არ ეფუძნება ტრადიციულ ფასეულობებს, ქრისტიანულ ფასეულობებს, ეროვნულ ფასეულობებს, მაგრამ ეს კი არ არის საშიში, რომ ეს არსებობს. საშიში ის არის, რომ ის ნაწილი და ეს არის აბსოლუტური უმრავლესობა, მინიმუმ 90% მართლმადიდებელი ქრისტიანული საზოგადოება მართლმადიდებლური, რომ თვითონ არ ფლობს თავის ფასეულობებს. თვითონ არ არის თავისი ფასეულობების აღმსარებელი საქმით,
და ეს სერიოზული თემაა, იმიტომ რომ ამის შესახებ ბიბლიაში ასე ამბობს წინასწარმეტყველი ისეია, რომ როდესაც ერი ამ შემთხვევაში ებრაელი ერი რჩეული ერი იყო ღვთისგან გამორჩეული როგორც ღვთის მადიდებელი, როდესაც ერი მხოლოდ გარეგნულად იყო აღმსარებელი და საქმით არ იყო, ეს იყო უკვე საშინელი ტრაგედია, ეს იწვევდა ამ ერის ისტორიაში უდიდეს, ასე ვთქვათ, კატაკლიზმებს და ისაია ამბობს, ასე ამბობს უფალი, ერი ესე პირით ამადიდებს მე, გული კი მისი განშორებულია ჩემგან. და კიდევ სხვა შემთხვევა, როცა იაკობ მოციქული ამბობს, რომ რწმენა საქმეთა გარეშე მკვდარია. აი სწორედ ეს რწმენის პრობლემა, სულიერი ცხოვრების პრობლემა, თუ არ გააცნობიერა ჩვენმა საზოგადოებამ და არ იზრუნა მის გაჯანსაღებაზე, შესაბამისად მართლმადიდებელი საზოგადოება, როგორც ისე ვიმეორებ, უმრავლესობა ამ ქვეყანაში ნაყოფს ვერ გამოიღებს და ამ ქვეყანაში ვერ მიაღწევს მშვიდობას, ჰარმონიას, კეთილდღეობას ნებისმიერი სხვა აღმსარებლობის და სხვა მსოფლმხედველობის საზოგადოებრივი ჯგუფები. ამიტომ მათ ინტერესშიც არის, რომ სწორედ მართლმადიდებლური ცნობიერება რომ გაჯანსაღდეს და ამაზე პირველ რიგში სახელმწიფომ უნდა იზრუნოს. ეს არ ნიშნავს ზრუნვას ეკლესიაზე. ეკლესიაზე ზრუნვას კი არ ნიშნავს. ეს ნიშნავს ზრუნვას საზოგადოების გაჯანსაღებაზე და ეკლესიამ ამაში უდიდესი როლი ასრულებს, მაგრამ ხშირად ამას ეწინააღმდეგებიან, აღიქვამენ როგორც სხვა აღმსარებლობების, სხვა, ესე ვთქვათ, მსოფლმხედველობის მქონე ადამიანების ინტერესების რაღაც შეზღუდვას და პირიქით არის საქმე. საქმე არის ისე, რომ როგორც კი საზოგადოების 85% ოფიციალურად არის მართლმადიდებელი, თუ მეტი არა. როდესაც ეს საზოგადოება სულიერად, ასე ვთქვათ, დაუბრუნდება თავის, ასე ვთქვათ, საწყისებს, დაუბრუნდება და გაჯანსაღდება, რომელიც პროცესი მიდის, მაგრამ ამ პროცესს დიდი წინააღმდეგობები ხდებოდა და ხდება, ჩვენ ვხედავთ, იმიტომ რომ ჩვენ ვცხოვრობთ ინტეგრაციის პერიოდში, გლობალიზაციის პერიოდში და სოფლიოში საწინააღმდეგო პროცესები მიდის. სოფლიოს, ასე ვთქვათ, გარკვეულ განსაკუთრებით ქრისტიანულ სამყაროში ძალიან დიდი უმრავლესობა ფიქრობს, რომ აი თქვათ ეკლესიამ თავის როლი შეასრულა, რელიგიურმა ცხოვრებამ თავის როლი შეასრულა და ეხლა რაღაცა სხვა ეტაპია. მაგრამ ესე არ ფიქრობს ქართული საზოგადოება და ესე არ მოუტანს სარგებლობას ქართულ საზოგადოებას ასე აზროვნება. და სახელმწიფომ უნდა აუცილებლად, აი შედეგი, ჩვენ ზოგან არის შედეგი, აი ეს ლიბერალური დემოკრატიამ გამოიღო შედეგი და მატერიალური კეთილდღეობაც არის და გარკვეული ესე ვთქვათ კანონმორჩილებაც არის და ჩვენ სხვა ისტორიის უძველესი ერი ვართ, უდიდესი კულტურის ერი ვართ. შეუძლებელია შენი კულტურული განვითარების ვექტორს გადაუხვიო და შენ შექმნა მშვიდობიანი და ესე ვთქვათ ესეთი კონსენსუსი მოსახლეობაში შეუძლებელია. ამიტომ აი ეხლა მე მინდა ერთ თემას შევეხო, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ჩვენმა სახელმწიფომ მიუხედავად იმისა, რომ ბუნებრივია ახლა სახელმწიფოში უამრავი პრობლემაა, პოლიტიკური, ეკონომიკური, სოციალური, მე ესეთი აზრი მაქვს, პირადად ჩემი აზრია, რომ რაღაცა ნაბიჯი გადადგა ამ მიმართულებით. გაბედა. დიახ, მე ვიტყოდი, რომ გაბედა, იმიტომ რომ დიდი წინააღმდეგობა ჰქონდა ჩვენს, ვთქვათ, ხელისუფლებას ნებისმიერ პერიოდში. წინააღმდეგობა, იმიტომ რომ ესე ვთქვათ, რელიგიის და რელიგიური ცნობიერების ხელშეწყობა სახელმწიფოსგან აღიქმებოდა როგორც რაღაცა აი პროგრესის საწინააღმდეგო პროცესი. და ამაზე თქვენ ხსმენიათ, ყველა ვისმენდით ტელევიზიით, არაერთხელ გამოსულან ლიბერალური, ესე ვთქვათ, რადიკალური ლიბერალური სამხედროების, მე ვიტყოდი დავარქმევდი ფსევდოლიბერალური, იმიტომ რომ არ შეიძლება რომელიმე, ესე ვთქვათ, აღსარებლობა გამოაცხადო პროგრესის საწინააღმდეგოდ. ეს შეიძლება, ვთქვათ, შენ განსხვავებული აზრი ქონდეს და შენ არ მიიღო ის, მაგრამ აი ესე მისი დისკრედიტაცია, მისი, ესე ვთქვათ, გამოცხადება, როგორც აი მავნე რაღაცა პროგრესისათვის შემაფერხებელი, ასე ოფიციალურად ამის განცხადება, ეს უბრალოდ, ესე ვთქვათ, ძალადობა. გარდა იმისა, რომ უცოდნაირ ეს ძალადობაა. ეს არის ძალადობა, ეს არის აგრესია პირდაპირ მიმართული ასეთი და მე ვფიქრობ, რომ მაგრამ აი ეს წინააღმდეგობა ხონდა ყველა ხელისუფლებას. და შესაბამისად
ნამდვილად მე ვიტყოდი რომ გაბედა ჩვენმა ხელისუფლებამ ამის წინა ახლა მე ერთი მაგალითი მინდა მოვიყვანო რომ ახლა ამერიკაში თქვენ იცით როგორი ესე ვთქვათ ну გარკვეულად ეს ლიბერალური დემოკრატია იქ მაღალ დონეზეა მაგრამ ესე იგი პრეზიდენტსაც კი რომელსაც ვთქვათ დაუპირისპირდა რაღაც ძირითად მიმართულებას ლიბერალური გარკვეული ასე ვთქვათ მთის ალბათ წამყვანი ფრთის მიმართულებას მას ესე იგი ძალიან უხეშად დაუპირისპირდნენ და სხვადასხვა სახით მას ჰქონდა და აქვს მე მგონი ბრძოლა და რა გასაკვირია რომ ახლა თუ პრეზიდენტ შეიძლება ამერიკის პრეზიდენტს ასეთი ბრძოლა ჰქონდეს და წინააღმდეგობა რო ჰქონდეს საქართველოში ამ მცირე ქვეყანას რომელსაც ამ შესაბამისად ძალიან რთულ ვითარებაშია და ამიტომ ძალიან დიდი გაბედულება იყო კი ისევ მინდა გავიმეორო რომ სახელმწიფო წელს გაიაზრა სწორედ აი სულიერი ფასეულობების საზოგადოებაში აღორძინების მნიშვნელობა და საჭიროება და მან ეკლესიის მიერ ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის სიღვთომილობის დღესასწაული რომელიც საეკლესიო დღესასწაულია მან გამოაცხადა ეროვნულ დღესასწაულად ანუ სახელმწიფო დღესასწაულად ეს არის ნაბიჯი რომ ჩვენ საზოგადოებაში ჩვენს ქვეყანაში ყურადღება მიექცეს საზოგადოების სულიერ განვითარებას და ხელი შეუწყოს ამას სახელმწიფო და ისევ ვიმეორებ ეს არ არის მხოლოდ მართლმადიდებელი ეკლესიის და მისი წევრების გაჯანსაღება ეს არის საქართველოს აბსოლუტური უმრავლესობის მოსახლეობის გაჯანსაღება როგორ შეიძლება საზოგადოების 85% იყოს მართლმადიდებელი და მან არ იცოდეს თავისი აბსარებლობა ან იცოდეს ნაწილობრივ და ხშირ შემთხვევაში ნებსი თუ უნებლიეთ შეგნებულად თუ შეუგნებლად ამას არ ღვევდეს რაღაცას ესე ვთქვათ წამდაუწომ ესე ვთქვათ ღვთის მცნებას უარყოფდეს თავისი შეუგნებლად თუნდაც ეს ხომ არ შეიძლება არ აისახოს ოჯახზე არ აისახოს პროფესიულ საქმიანობაზე ეს აისახება აუცილებლად ამიტომ აი ეს ნაბიჯი გადადგმულია და მინდა გითხრათ რომ ძალიან ბევრი კარგი რამ მოხდა ამის შედეგად მოხდა ის რომ წელს საქართველოში ჩვენმა მოსახლეობამ როდესაც იზეიმა როგორც არასდროს წმინდა ნინოს საქართველოში შემოსვლის 1700 წელი. ახლა წარმოიდგინეთ 17 საუკუნე გავიდა რაც წმინდა ნინო შემოვიდა და წმინდა ნინო მართალია პირველი არ იყო მან დააგვირგვინა ანდრიას ქადაგება მაგრამ წმინდა ნინოს შემოსვლა იყო მნიშვნელოვანი იმით რომ მისი ქადაგების შემდეგ საქართველოში ქრისტიანობა სახელმწიფო რელიგიად გამოსცა. შეიქმნა პირველი ქრისტიანული სახელმწიფო ჩვენს ქვეყანაში, პირველად აი ამ აქედან იწყება და აი ეს სახელმწიფოებრიობა 17 საუკუნის მანძილზე ძირითადად ეფუძნება ამას. და შესაბამისად ეს აღინიშნა ძალიან მაღალ დონეზე, რატომღაც იყო ამის მიმართ ესე ვთქვათ საზოგადოებაში გამოხატული უკმაყოფილება გარკვეულ წრეებში, გარკვეული ესე ვთქვათ სეკულარული ცნობიერების ადამიანები გამოხატავდნენ რომ ეს არ უნდა მონაწილეობდეს ამაში ვთქვათ ქვეყნის პრეზიდენტი, პრემიერ-მინისტრი და ასე შემდეგ. რაც რასაკვირველია მცდარია და არასწორია. დავით აღმაშენებელი მეჩეთში შედიოდა და სინაგოგაში შედიოდა და არა იმ მიზნით რომ ელოცა, არამედ იმ მიზნით რომ აი მახსარებლობებისთვის ყურადღება მიექცია და თანადგომა მათ ეგზნოთ რომ მათ ისინი დაცულები არიან. ასე რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი რამ მოხდა და მინდა კიდევ გითხრათ რომ ეს გრძელდება ეს დღესასწაული აი აგვისტოს თვეში ჩატარდა არაჩვეულებრივი სტუდენტური ექსპედიციები სვანეთში შავხევსურეთში, ხევში და ჯავახეთში. და სტუდენტურმა ჯგუფებმა ორი კვირის მანძილზე მოილოცეს ეს წმინდა ადგილები, ისტორიული ადგილები მოინახულეს, შეხვდნენ მოსახლეობას, ნახეთ მათი მდგომარეობა, პრობლემები და იცით, აი, ჩვენ ხშირად ვლაპარაკობთ საქართველოს ბედზე, მის გადარჩენაზე აბსტრაქტულად. და სინამდვილეში არის კონკრეტული პრობლემები, რომელსაც ყოველ ესე ვთქვათ პრობლემას რაღაცა დრო უნდა დაეთმოს, რაღაც ერთმანეთზე უნდა ვიზრუნოთ. ჩვენ იცლება სოფლები, სასაზღვრო რეგიონში სოფლის დაცლა ეს
უკვე სახელმწიფოებრივი პრობლემაა. იქ შეიძლება მეზობელი, ესე ვთქვათ, ქვეყნის მოსახლე დასახლდეს და ეს იმას ნიშნავს, რომ ეს ტერიტორია უკვე მერე შეიძლება აი ჩვენ ვხედავთ გარეჯზე რა ხდება. ვიღაცამ შეიძლება მერე დროთა განმავლობაში სადაოდ გამოაცხადოს, რომ ეს არის ქართული თუ იქ არ ცხოვრობს ქართველი. ანუ აი ეს ნახეს ჩვენმა ახალგაზრდებმა და აი ეს მოიტანა ამ დღესასწაულმა, ამ სახელმწიფო დღესასწაულად გამოცხადა და ეხლა მინდა გითხრათ, რომ ეხლა აი წლის ბოლოს, სექტემბერიდან დაწყებული წლის ბოლომდე ძალიან მაღალ დონეზე კიდევ დაგვირგვინდება ეს დღესასწაული. ყველა ეპარქიაში ჩატარდება ქალაქების, რაიონული ცენტრების და სოფლების კურთხევა. ეს არის ძალიან დიდი ზეიმი, ეს არის დალოცვა ამ საცხოვრებელი ტერიტორიების, როდესაც მადლი ღვთისა ეფინება გარემოს და ეს ეფინება როგორც ადამიანს, ისე ბუნებას და გაჯანსაღება ხდება. ეს მთელი საქართველო ილოცება, გესმით და ამაში მონაწილეობს სახელმწიფო. და ეს სწორიც არის, იმიტომ რომ აბსოლუტურ უმრავლესობას ენიჭება შესაძლებლობა კიდევ ერთხელ უფრო კარგად გაეცნოს თავის სარწმუნოებას. ენიჭება შესაძლებლობა, ასე ვთქვათ, თავისი რწმენა გამოხატოს ღვთისადმი, ღვთისმშობლისადმი, გაერთიანდეს ამაში და იცით, პატრიარქმა ესე იქადაგა სვეტ ცხოვრებას, როცა დაგვირგვინდა წმინდანო გზაზე მოგზაურობა, რომ მე ყველას მოგიწოდებთო, რომ იყოთო מחარებლებიო. და რა არის מחარებლობა? უპირველეს ყოვლისა, ქრისტიანული გაგებით ეს არის ქრისტიანული სწავლების ხარება, ანუ ხარება იმისა, რომ ღმერთმა ადამიანს აღუთქვა მარადიული ნეტარი ცხოვრება მის საუფლოში, ანუ სათასასუფეველში. ეს არის ქრისტიანული, ასე ვთქვათ, ხარება, მაგრამ პატრიარქმა აღნიშნა, რომ ეს ხარება არ არის მხოლოდ რელიგიური მნიშვნელობის. ეს არის, რომ ადამიანს გაახარება. რაღაც ტკბილ სიტყვას ეტყვი. დღეს ყოველი ადამიანის ცხოვრება დატვირთულია მრავალი მწუხარებით, მრავალი ასე ვთქვათ, სტრესული ვითარებით და თუ ასეთ ადამიანს შენ კიდევ მწარე სიტყვას ეტყვი, შენ შეიძლება მას დიდი ზიანი მიაყენო. როგორც სულიერი, თუნდაც შეიძლება ფიზიკურადაც, ბიოლოგიურადაც, ვთქვათ, შეიძლება დააზიანო ადამიანი სიტყვას დიდი ძალა აქვს და შესაბამისად აი ეს მოწოდება არ არის მხოლოდ მართლმადიდებელი ქრისტიანები. ეს ყველა საზოგადოების, ყველა მოსახლეობის ნებისმიერი ფენისათვის, ნებისმიერი სამხედროების მქონე ხალხისთვის არის და აი ამით პატრიარქს უნდა რომ რაღაცნაირად ვიფიქროთ იმაზე, რომ როგორ შეუმსუბუქოთ ერთმანეთს თვითი და როგორ არ დაუმძიმოთ ერთმანეთს თვითი. აი ეს არის მე ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანი, რასაც ხელს უწყობს სახელმწიფო და მე ვფიქრობ, რომ ეს არის ნაბიჯი იქითკენ, რომ დიახ, სახელმწიფომ არ უნდა მოახვიოს არც ერთი აღსარებლობა და მსოფლმხედველობა თავის მოსახლეობას, მაგრამ მოსახლეობას, რომელსაც აქვს თავისი, ესე ვთქვათ, ისტორიული დიდი კულტურა რელიგიური ცხოვრების და ეს დააზიანა, ასე ვთქვათ, ვოროტმა ძალამ და ეს 19 საუკუნეში, 19-ში საშინელი იყო მდგომარეობა, ვიცით ეკლესია რა დღეში იყო და მით უმეტეს მე-20 საუკუნეში. ამის გაჯანსაღება, რომ ეს არის საზოგადოებრივი, ასე ვთქვათ, სიძლიერის აუცილებელი პირობა, საყრდენია ეს. აი ეს არის გაცნობიერებული და ძალიან მნიშვნელოვანია და ამ ხრივ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს თავის ნაყოფს აუცილებლად გამოიღებს და მე მინდა კიდევ ერთხელ ვთქვა, რომ ამას ძალიან, ასე ვთქვათ, გაგებით უნდა მოეკიდოს ნებისმიერი აღსარებლობის წარმომადგენელი, რომ ეს არ ნიშნავს ეკლესია ძლიერდება და იგი დაჩაგრავს სხვა აღსარებლობებს, სხვა მსოფლმხედველობის და შეზღუდავს და პირიქით ეკლესია ყოველთვის იყო გარანტი ყველა აღსარებლობის უფლებების დაცვისა და შესაბამისად თუ საზოგადოება დღესაც ძალიან შემწყნარებელია ჩვენისათვის. შეიძლება რაღაც ერთი-ორი შემთხვევა ისიც არა მართლმადიდებელთა მხრიდან არის აგრესია, არამედ როცა მართლმადიდებლების მიმართ გამოხატავენ აგრესიას და ეროვნული ფასეულობით, მაშინ ზოგი ვეღარ უძლებს. ვერ ძლებს, იმიტომ რომ ჩვენი საზოგადოება ჯერ კიდევ არ არის იმ ჭრილობები არ აქვს მოშუშებული, რომელიც მისმა ორგანიზმმა მიიღო და აი
მიუხედავად ამისა, უმრავლესობა მაინც შემწყნარებელია და აი რაღაცა ზოგიერთი წევრი შეიძლება გამოხატავს აგრესიას და ჩვენ ასაკურველია მათ მოუწოდებთ რომ მიუხედავად ყველაფრისა მიმტევ, მაგრამ დღეს ეს მიმტევებლობა არ არის ადვილი. და შესაბამისად აი ეს უნდა იყოს გათვალისწინებული და პირიქით როცა გაჯანსაღდება მართლმადიდებლური საზოგადოება და უმრავლესობა ქვეყნის ის აისახება სახელმწიფოებრიობაზე, კულტურაზე, ზნეობაზე, ეკონომიკის განვითარებაზე. ვაპატიეთ, მაგრამ დღეს პარალიზებულია თანამედროვე ადამიანის დიდ ნაწილში შრომის უნარიანობა პარალიზებულია. ცნობილია ის ფაქტი, რომ ხშირად ადამიანებს აი უჭირთ კონკურენცია გაუწიოთ, თქვათ, არა მართლმადიდებლებს, არა ქართველებს, რომელიც უფრო აქტიურნი არიან. რა არის ამის მიზეზი? იმიტომ რომ ჩვენი ტრადიციული ესეთი შემოქმედებითი მოღვაწეობა დაფუძნებული იყო სულიერებაზე, ღმერთთან კავშირზე. ამის გარეშე ადამიანი ქართველი ვერაფერს ვერ აშენებდა, ომს ამით იგებდა და აი დღეს ჩვენ რაღაცა ისეთი რამ გამოგვეცალა, რაც იყო ჩვენი მამოძრავებელი ძალა. ამასთან უნდა დაბრუნდეს ქართველი და ეს შრომის ნაყოფიერება გაიზრდება. ქართველი კაცი სულ ომში იყო. ჯერ ერთი ძალიან დიდი ნაწილი ფიზიკურად განადგურება ხდებოდა აი ამ ყველაზე ესეთი ძალა, წარმოიდგინეთ, მეომარი, როგორი ძალა ეს განადგურებული იყო. მეურნეობის გაჩანაგება ხდებოდა, თქვენ მოგეხსენებათ ესე ვთქვათ ომის დროს, გარდა იმისა, რომ ფიზიკურად ანადგურებდნენ ხალხს, არა მარტო მეომრებს, არამედ მშვიდობიან მოსახლეობას, მეურნეობას აჩანაგებდნენ, ამითი უნდათ დაემონებინათ ხო ქვეყანა. როგორ ახერხებდა ეს ერი, რომ ფიზიკურადაც გამრავლებულიყო, მერე ეს ისე ვთქვათ, ეს მრავალშვილიანობა იყო საქართველოში. ხო, მერე ეს მეურნეობაც აღედგინა, სად პოულობდა ამ ძალას? აი ამ ძალას პოულობდა ღმერთში. და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ჩვენმა საზოგადოებამ გააცნობიეროს, რომ დღეს საზოგადოებაში არსებული პრობლემების მთავარი მიზეზი არის ის, რომ ის ენერგია, რომლითაც გადარჩა და მოვიდა დღემდე ჩვენი საზოგადოება, ჩვენი ერი, აი ამ ენერგიის წყაროს ყველა უნდა დაეწაფოს ჩვენი საზოგადოება და ეს წყარო მოედინება სწორედ ეკლესიაში, რადგანაც უფალმა ბრძანა, რომ რომელსაც ყუროდესო მოვედინო ჩემდა და სვემდინო და მე ვარ წყალი ცხოველიო და ეს წყალი ცხოველი არის მადლის სულისაწმინდისა და ეს სულიწმინდის მადლი გარდამოდის საეკლესიო საიდუმლოებებში ნათლობით, აღსარებით, ზიარებით და უფალი ბრძანებს, რომ თუ ამას ადამიანი არ გააკეთებს, მასში არ დამკვიდრდება ეს ღვთაებრივი ენერგია და შესაბამისად ნაყოფი მას არ ექნება. და აი ამას ხედავთ ჩვენ საქართველოში. და თუ შეიძლება მე უფრო ვკითხოთ ამასთან დაკავშირებით, ფეხწეგენ ამოვდით შემწყნარებლობაზე, რაღაცა შენდობაზე ამოვდით, მაგრამ დღეს რო ადამიანის სიტყვაზე ის პოლიტიკოსი იქნება თუ ნებისმიერი სხვა ლიდერი, რომელიც შენ მოგყავს, ხო, ეს ნებისმიერი სამსახურში აირჩიე თუ ვინა მნიშვნელობა არ აქვს, ან ეკლესიაში იყოს წინამძღვარი, ხო, ნებისმიერი როცა ირჩევ, ხო, როცა მოგყავს, რაღაცა გინდა რომ წინასთან რაც უთანხმოება გაქვს, ამასთან გაგისტოროს ანგარიში, ხო? ეს ესეთი არის, რომ ანუ მეორე მოდის წინას ხარჯზე, გაუცილებლად წინა არ მოგწონს და თორე ის ანუ აი ამ შემთხვევაში რა ხდება, იმიტომ რომ პოლიტიკა ცოტა რთული თემა არის, ეხლა მაგალითად ეკლესიაში მოსული რაც არის პოლიტიკურად არ არის ეგ მოსული, იმიტომ რომ ადამიანი შეიძლება იყოს რელიგიური, მაგრამ პოლიტიკურად გინდოდეს შურისძიება, ხო? გინდოდეს რომ ის არ არსებობდეს სიტყვაზე და ამას რელიგია საერთოდ ვერ მიაყო, პირიქით არა ეკლესიურადაც ითვლება, ხო? ეს მომენტი, მაგრამ არის ხო რაღაცა ხმას აძლევ იმას, რომ ის აღარ იყოს, ხო, სიტყვაზე. აი შემთხვევაში აი როგორ უნდა გავაკეთოთ ისე რომ ორივეგან, იმიტომ რომ აი მაგალითად უწმინდესი სადაც იყო შემწყნარებელია სულ მისი აი ეს ყველა მიცის მისი ეს ურთიერთობა ადამიანთან ყველაფერს პატიობს და არასოდეს არავისი რაღაც ხინც არ იტოვებს, მაგრამ სულ ყოველთვის ეკლესიის სისუსტეს თuliდნენ ამას. სახელმწიფოს ეს არ უხდება. თორე ძალიან დიდი სიამოვნებით ყველა იტყოდა რომ უწმინდესმა მართოს სახელმწიფო, მაგრამ უწმინდესიც ხო ხდებით, ანუ ეს ცალკე თემა არის, ის ცალკე თემა არის.
აი ამ თემაში ჩვენ ახლა შენდობები ვერ ვიქნებთ, მიუხედავად იმისა, რომ მაგარი ეკლესიური ვარ, მაგალითად, ის ადამიანი, რომელიც აწამებდა, კლავდა და ასე შემდეგ, ის არ უნდა დადიოდეს, მინიმუმ უნდა იყოს ჩვენგან შორს და იზოლირებული, ხო, ჩვენგან. ამ შემთხვევაში ითხოვ რა ადამიანი სამართლიანად რომ ეს დაიჭირი ან აღარ იყოს ან რაღაცა, ხო? სიტყვაზე. აი ამ შემთხვევაში აი ჩვენ რა უნდა ვქნათ, იმიტომ რომ ბევრ ეკლესიურ ადამიანს უწევს ამ თემაში ურთიერთობა. არ უნდა რა ვერ აპატიებს რაღაცებს, ვიღაცებს რა. ანუ რაღაცა არის რაც არ ეპატიება და რაღაცაზე როგორც დავით აღმაშენებლის დროს იყო სიტყვაზე რაღაცაზე ვიღაცას პასუხი უნდა მოეთხოვოს, იმიტომ რომ რაღაც ყველაფერი არის ხელში. ის მოწყენილი ადამიანები, ის სუიციდი, ის ეკლესიის ლანძღვა ტელევიზიები თუ რაღაცეებით, აი მათი მონაპოვარია და მათი ის მცირე ჯგუფები ჩვენგან რო შექმნეს რადიკალები, ხო ის მცირე ჯგუფებია ზუსტად ბოროტულად რომ იმაშვებიან და ანუ რაღაცა წყალსაწვეთებენ ისეც რომ ეკლესიის რაღაც საძირკველი შეარყიონ, ხო? კი არ გამოძდით ის მცირე ჯგუფის ყველამ კარგად იცის და ჩვენც კარგად გვიცნობენ, მაგრამ ხო ხდება ის, რომ ბევრი ადამიანი ეკლესიიდან წაიყვანეს და ასე შემდეგ. აი ამ ადამიანებს პასუხები მე ვფიქრობ, რომ აუცილებლად უნდა მოეთხოვოს. მე როგორც ერისკაცი სიტყვაზე. აი ამ შემთხვევაში რა ხდება? ეს ნებისმიერი ეს წინა პარტია იქნება, ეხლა პარტია რასაც დააშავებს თუ რომელიც არ უნდა მოვიდეს თუ ადრეც იყო, ხო? აი ამ შემთხვევაში ჩვენ აი ეს შურის ძიება როგორ უნდა ჩავსვათ იმ ჩარჩოში, რომ ბოღმება და ბოროტებად არ გადავიქცეთ, იმიტომ რომ ბევრი ადამიანი თვალცრემლიანი დადის, იცით რატო, რომ მთელი ცხოვრება გაუნადგურეს და ვინც გაუნადგურა, დღეს ის ადამიანები ისე ვისი არიან, როგორც იყვნენ. და ეს არ არის სწორი და არ არის მართებული, იმიტომ რომ ნუ რაღაცა სამართლს უნდა მიაღწიო, მე რახანს გთხოვით, რომ აი მე უფე დამეხმარეთ, ხო? თქვენ უნდა ისე დამეხმაროთ, რომ რაში დახმარება გთხოვით, გამოსწორდეს, ხო, ისაკითხი და თუ ეხა მე ანუ ადამიანები შეიცვალენ, მაგრამ ეხა ვინც მოვიდნენ, სახეების შეცვლა კი არ ჭირდებოდა, რაღაცა რეჟიმის შეცვლა ჭირდებოდა, თორე ეხა იმაზე ხო არ იყო მე უფე რომ ვიღაცას სახე არ მოსწონდა და მაგიტომ შეცვალა წინა რეჟიმი, ხო? ეს ადამიანები ითხოვენ, საერთაშორისო ბევრი ეკლესიური და ბევრი ისეთი ადამიანი ითხოვს, რომ აი ეს რეჟიმი რაც კანონიერად აი აქაური სამართლით გასამართლეს. სიტყვაზე ვამბობ, ხო? ან ეს რეჟიმი მე შემდეგი რომ მოითხოვს. აი ამ შემთხვევაში რა უნდა გავაკეთოთ ჩვენ? მე ერთხელ უკვე აღნიშნე, რომ სამოქალაქო სამართლის საფუძველზე მოთხოვნის უფლება აქვს ყველა მოქალაქეს. სამართლიანი, ესე ვთქვათ, მსჯაურის მოთხოვნის უფლება აქვს ყველა მოქალაქეს. სახელმწიფო კანონები არსებობს და ეს კანონები თუ თქვა დაირღვა, აუცილებლად ყველა მოქალაქეს აქვს უფლება რომ მოითხოვოს, ეს იქნება მისი პირადი რაღაც ტრაგედია თუ ეს საზოგადოებრივი ტრაგედია, მას აქვს უფლება რომ ეს მოითხოვოს. ეკლესია არ უშლის მას ამის მოთხოვნას. აქ არის ერთი ძალიან ესეთი ფაქიზი მომენტი, რომ მოთხოვნა სამართლისა, სამართლიანობის დადგენისა არ უნდა გადაიზარდოს ესე იგი შურისძიების ვნებაში. ერთია სამართლიანობის დადგენა და მეორეა შურისძიების ვნება. აი ამის მაგალითი არის სახარებაში ესეთი, რომ კანონით, ებრაული კანონით, როდესაც პიროვნებას ასე ვთქვათ და აღმოაჩენდნენ, რომ იგი არღვევს, ესე ვთქვათ, მეძაობაშია და ესე იგი მრუშობაში მას ესე ვთქვათ დაადანაშაულებდნენ და დაუდასტურებდნენ, ქვებით უნდა ჩაექოლათ მეძავი, ქვებით. ეს კანონი იყო და ეს დადგენილი იყო. ხა მოვიდნენ და მაცხოვარს ეკითხებიან, აი როგორ უნდა მოვიცე ხა მაცხოვარი ხადაგებს შემწყნარებლობას. და ნახეთ რას ეუბნება მაცხოვარი. იმას კი არ ეუბნება, რომ თქვენ არ ეს კანონი არ დაიცვათ. არ უთქვია ესეთი რამ. უთხრა რომ რომელცაცო ცოდვა არ აგართო, პირველმა მან ესვოლოსო ეს თქვა. და ამითი რა უთხრა, ესე იგი, ის კი არ უთხრა რომ სამართალი და კანონი არ უნდა იყოს. ამითი უთხრა რომ თქვენ გაქვთ არა სამართლის დაცვის სურვილი, არამედ თქვენ გაქვთ თქვენი ვნების დაკმაყოფილების სურვილი. ეს არის ცუდი. და თუ ამ ნების გარეშე შენ ითხოვ სამართალს, ეს სრულად, ასე ვთქვათ, ნორმალური ფაქტია, ლეგიტიმური. მაგრამ აქ არის ერთი დიდი საფრთხე. როდესაც საზოგადოება რაღაცა ასეთი აღელვებულია, ის ვერ არჩევს
უпроსორეთ ხშირად შურიზიებასა და სამართლიანობის დადგენას შორის. ამიტომ მე ასე ვფიქრობ, რომ სამართლიანობის მოთხოვნის უფლება ყველას აქვს და ეს ქრისტიანული თვალსაზრისით არ იგზალება, მაგრამ თუ ეს გადადის სიძულვილში, მიუხედავად იმისა, რომ ვიღაცა თქვათ თვითონ იჩენდა სიძულვილს და გადადის ამით შურიზიების ვნების კმაყოფნებით დაკმაყოფილებაში, ეს სახიფათოა. ამიტომ როდესაც ხედავს საზოგადოებაში აი ამ საფრთხეს, თქვათ ეკლესია პირველ რიგში და თუნდაც ხელისუფლება, შეიძლება აი ეს პროცესი, ესე ვთქვათ, არ იყოს ძალიან წახალისებული. ამიტომ აი აქ ისევ და ისევ ჩვენ დავდივართ აი იმ საზოგადოების სულიერი ესეთი კლიმატის გაჯანსაღების პრობლემაზე და მე ერთ რამესაც გეტყვით. იმიტომ კი არ ვარ ჩვენ დღეს ცუდად, რომ ვიღაცა ცუდად მოგვექცა. იმიტომ ვარ ჩვენ დღეს ცუდად, რომ ჩვენ თვითონ არ ვფლობთ იმ დიდ ძალას, იმ დიდ საუნჯეს, იმ დიდ საგანძურს, რომელიც ღირსიც ღმერთმა გაგვხადა. რა არის ეს საუნჯე, რა არის ეს საგანძური? ეს არის, რომ ჩვენ ვართ ადამიანები ჭურჭელი ღვთის მადლისა. აი ეს ამისთვის ეს არის ქრისტიანი. ქრისტიანი არის ხატად და მსგავსად შექმნილი. ღმერთის შვილებად ვართ შექმნილი და ჩვენ მაცხოვარი ამბობს, რომ თუ ჩემს ცნებებს დაიცავთო, რაც მე აღვასრულე სასაული იმასაც და იმაზე მეცაც აღასრულე. ამიტომ ის კი არ არის ტრაგედია, რომ ვიღაცა ცუდად მექცევა. ის დაიჯდება, მაგრამ ჩემი პრობლემა ამით არ გადაიჭრება. რასაკვირველია, ისე ვიმეორებ, სამართლიანობა ეს დაცვა აუცილებელია, ქრისტიანული ეკლესია ამას არ ეწინააღმდება, მაგრამ როცა ეს ესე ვთქვათ სამწუხაროდ შერეულია ვნებებთან, შურისძიების ვნებასთან, სიძულვილის ვნებასთან, ეს არასოდეს არ მოიტანს კეთილ შედეგს საბოლოო ჯამში. ამიტომ მე მაინც მგონია, რომ აი მაგალითად არის ესე თაგორის გამოთქმა, ცნობილი ესე ვთქვათ რაბინდრანათ თაგორის გამოთქმა, რომ დასჯის უფლება აქვს მას, ვისაც უყვარს და ვის უყვარს? თავისი შვილი დედას უყვარს. მეზობელმა რომ დასაჯოს, ის არ იქნება მართალი, მაგრამ დედას შეუძლია დასაჯოს, იმიტომ რომ მას უყვარს. ამიტომ აი აქ სიყვარულზეა ლაპარაკი, თორე სამართლიანობა აუცილებელია. მე ვთვლი, რომ უნდა ყველა ვინც დამნაშავეა უნდა დაისაჯოს, მაგრამ საზოგადოება არ უნდა იყოს აი ეს, როგორ ვთქვათ, აი რაც ესეთი სურვილი, რომ აი ეს აგრესიის დაკმაყოფილების, ხო, შურისძიების ვნება არ უნდა იყოს საზოგადოებაში. ახლა თუ შეიძლება მე უფი არც ერთ აი მე რასაც ვაკვირდები ხო მართლმადიდებლურ ესეთ ქვეყნებს, ხო, სადაც აი მართლმადიდებლობა ესე ზეიმობს, ხო, მე არ ვიცი ხა. არსად არის ღირსად თითქმის და ყველგან აი გადახედები მაქვს ისეთი მთავრობა, რომელიც აი როდესაც გვეღირსება ჩვენ აი ან ეკლესიურები იყვნენ და შემდეგ ისეთი მიმართულებები აქვს, რომ ფიზიკურად ეკლესიას გაშორებს. მე აქ არის ესეთი მომენტი, რომ ან მოწონხარ ხალხს რაღაც მხრივ, ან მოწონხარ ღმერთს, აი ესეთი რაღაცები, აი ანუ რაღაცნაირად ხარ რა, ანუ ამათ გაახარებ, ან რაღაცა ეკონომიურ რაღაცა იმას მოიტან, ღვთისათვის შეიძლება მიუღებელი გახდე მე და ასე შემდეგ. აი ეს შემთხვევაში ჩვენ არასოდეს აი ეკლესიური ადამიანი მოსულა და შემდეგ მთავრობაში 2 წლის მერე გადამიხედავს მისი მოღვაწეობისათვის და აღარ ყოფილა ეს ეკლესიური მისი ნაბიჯები. ანუ ამის შეთავსება მე არ ვიცი, ღმერთ შეუძლია მხოლოდ და ის ადამიანებს როგორც არის ჩვენი უწმინდესი და ის სასულიერო პირები, ვინც აქ მომყავხართ, ხო, მაგრამ ნუ არ არიან ეგეთები ხარ არ უნდათ ამ ადამიანებს სიტყვაზე მთავრობაში მოსვლა, ვისაც უნდა სულ ყველა საბოლოოდ ესე ამთავრებს ხომ და რატო ხდება და თუ ეღირსება საქართველოს კიდე ეკლესიური მთავრობა ისეთი, ვინც მოვა და შემდეგ არ იქნება ეკლესიის წინააღმდეგი რა, მე ვიცნობ ესეთებს და საერთოდ არა აქვს ამ ადამიანებს, ანუ წინსვლას აი არ უკამთავენ გზას არის. მე ვფიქრობ, რომ აი ჩვენ დღეს ბევრი ვისაუბრეთ საზოგადოებრივ. რატო ხდება რომ არ არის? კი, მოგახსენ. ჩვენ ბევრი ვილაპარაკეთ საზოგადოების პასუხისგებლობას. და მე მინდა გითხრათ, რომ საბოლოო ჯამში ლიდერების მდგომარეობას განსაზღვრავს საზოგადოება. რა დაკვეთაც არის საზოგადოებრივი, ლიდერები იმას ასრულებენ. საბოლოო ჯამში, თუ ლიდერი საზოგადოების დაკვეთას არ ასრულებს, საზოგადოება, ნუ ფაქტიურად მას მერე განდევნის. და რადგანაც მე უკვე ვახსენე, რომ ჩვენი საზოგადოება ჯერ კიდევ არ არის
ბოლომდე დაბრუნებული თავის, ესე ვთქვათ, საფუძვლებთან, სათავეებთან, თავის ტრადიციებთან, თავის ქრისტიანულ კულტურასთან, მისი არსებობს ესეთი საოცარი სიტყვები მაცხოვრის სახარებაში. შეუძლებელია ორი ბატონის სახურება. ერთი იგი უნდა მოიძულო და ერთი. დღეს თანამედროვე მართლმადიდებლური საზოგადოებაშია მთავარი პრობლემა. მე მინდა ვთქვა, რომ ვერავინ და ვერავით არის ძალა გარედან, შიგნიდან, განსხვავებული სამხედროობა, ვერავითარ ზიანს ვერ მოუტანს საზოგადოებას, თუ იგი არის ჯანმრთელი, თუ იგი არის თავისი ფასეულობების დამცველი. დღეს თუ ჩვენი ფასეულობების მიმართ ხელყოფა ხდება, მისი რაღაცა სიწმინდის რაღაც ხელყოფა, რაღაც ესეთი მუდიერი დამოკიდებულება, მიზეზი ის არის, რომ ჩვენ თვითონ ვერ ვიცავთ ამ ფასეულობებს. მართლმადიდებლური საზოგადოება და ჩვენი გაურება არის, გაურებულია. ერთის მხრივ იგი არის ღვთისმოყვარე, მაგრამ მეორეს მხრივ მის ცხოვრებაში არის მატერიალისტური იდეალები. და ეს გაურება არის შედეგი იმისა, რომ იგი საბოლოო ჯამში მაინც უკვე დაკვეთა არის, ესე ვთქვათ, ამ ქვეყნიური მიწიერი კეთილდღეობა. მთავარი სამწუხაროდ მთავარი ხშირად გარეგნულად კი შეიძლება წამს ღმერთი, მაგრამ მთავარი არის მიწიერი კეთილდღეობა და ეს დაკვეთა არის. და როდესაც საზოგადოება გაჯანსაღდება, ჯერ თვითონ საზოგადოებიდან ესე ვთქვათ გამოჩნდებიან ასეთი მოღვაწეები შესაბამისად და მათაც თვითონ საზოგადოება მოიწევს ასეთ ადამიანებს და დღეს საზოგადოება ეღობება ამას. ჩვენი მართლმადიდებელი საზოგადოება. გაუბედურეს ხალხი და იმიტომ არავინ არ გააბედურა. არავინ არ გაუბედურა. ჩვენ არავინ არ გაუბედურა. არა, ერთი ეს აძოვებს უნადგურებდნენ არა, არავინ არ გაგვაუბედურა. აკაკი წერეთლის ლექსია ასეთი ხმა, რომელიც ეხლა დაიბეჭდა, არ იყო ცნობილი. ლექსში წერია, რომ ესე იგი ჩვენ მე-19 საუკუნეში ძალიან მძიმე დღეში ვიყავით და იქ ღვთისმშობელი ეუბნება მაცხოვარს, რომ აი ასეთი პირობები შეიქმნა ეკლესიაში და როგორ მოვთხოვოთ ხალხს და მაცხოვარი ეუბნება, რომ ხალხშია ძალა, ხალხი თუ მოითხოვს და ითხოვს ღვთისგან, ის მიიღებს ძალას და პრობლემა ხალხშია. და ამიტომ ხალხი უნდა დაუბრუნდეს ღმერთს. ღმერთმა 42 წლის წინ საქართველოს მოუვლინა პიროვნება, რომელსაც დღეს მთელი მსოფლიო აღიარებს და წმინდანად აღიარებენ არა მართლმადიდებლები, წარმოიდგინეთ, თვითონ მართლმადიდებლებიც აღიარებენ, მაგრამ არა მართლმადიდებლები წმინდანად აღიარებენ და თავის სულიერ ხელმძღვანელად მუსულმანები აღიარებენ და იუდეველები მათ მსოფლიოსთვის ლოცვის ერთ-ერთ მთავარ, ესე ვთქვათ, პიროვნებად მშვიდობისათვის ლოცვაში მთავარ პიროვნებად ხედავენ იუდეველები. ამაზე მეტი რა უნდა მოხდეს? მოხდა რა კაცობრიობის ისტორიაში, რომ მართლმადიდებელი ლიდერი ესეთი საყოველთაო და აი ასეთ ადამიანს საქართველოში ვიღაცა რაღაცას უბედავს და ჩვენ არ აგვაქვს იმდენი სულიერი ძალა, რომ ვიღაცამ ეს ვერ გაბედოს, უბრალოდ ვერ გაბედოს. აი ამაშია საქმე. ანუ პრობლემა ჩვენშია. პრობლემა არის მართლმადიდებლურ საზოგადოებაში, რომელიც უნდა დაუბრუნდეს დედა ეკლესიის წიაღს და აღივსოს იმ ღვთაებრივი ძალით და ის ასეთი საზოგადოებიდან იშვება და მე უფრო მეტსაც ვიტყვი, რომ მოხდეს ისეთი ფაქტი, რომ არ იყოს, თქვათ, თავისი ცხოვრებით, ნუ თქვათ, იყოს მონათლული მართლმადიდებლური, მაგრამ ეკლესიური არ იყოს. თუ საზოგადოება იქნება ჯანსაღი, ის აღასრულებს ამ საზოგადოების მოთხოვნას მიუხედავად იმისა, ის იქნება ეკლესიური თუ არ იქნება და თუნდაც არ იქნება მართლმადიდებელი, იმიტომ რომ საზოგადოების დაკვეთა, ყოველ შემთხვევაში ლიბერალური დემოკრატიაში საზოგადოების დაკვეთას აქვს დიდი მნიშვნელობა და დღეს რაც ხდება პოლიტიკაში, რაც ხდება, ასე ვთქვათ, ეკონომიკაში, ეს არის შედეგი არასწორი საზოგადოებრივი, ასე ვთქვათ, ცხოვრების სულიერი და ზნეობრივი ცხოვრების შედეგი და მე მოუწოდებ ჩვენ საზოგადოებას დაუბრუნდეს დედა ეკლესიის წიაღს, რომელსაც 42 წლის წინ ღმერთმა მოუვლინა ისეთი სულიერი წინამძღოლი, რომელმაც შეიძლება ითქვას აღადგინა განადგურების პირას მიყვანილი ეკლესია და დღემდე აი ამ ჯვარს ატარებს მხრებით მთელი საქართველო შეიძლება ითქვას, რომელიც ჯერჯერობით კიდევ ვერ დაუბრუნდა უმრავლესობა ეკლესიურ მის ცოდვებს ატარებს და ლოცულობს მათი გადარჩენისათვის და დაიღალა ჩვენი პატრიარქი და ეს ფიზიკურად ჩანს, რომ დაიღალა არ წყვეტს მისთვის ლოცვას და
თუ ჩვენ დაუბრუნდით ჩვენ ცოდვებს შევიმსუბუქებთ, პატრიარქს შევიმსუბუქებთ და სიცოცხლეს გაუხანგრძლივებთ და კიდევ უფრო მეტ სიკეთეს ვეწვევით ჩვენ ღვთისგან. ამიტომ მე მინდა კიდევ ერთხელ ჩვენ საზოგადოებას უთხრა, რომ რაც ხდება ესეთი ანდაზარი, რაც მოგივა დავითაო, ჩვენშია მიზეზი. ქრისტიანობა რას გვეუბნება, რომ ბოროტება შენ თავში უნდა დაამარცხო. ვერავინ ვერაფერს ვერ დაგაკლებს. მთელი მსოფლიო რო ჩვენ წინააღმდეგ აღდგეს, ვერაფერს ვერ დაგვაკლებს თუ ჩვენში ღმერთი იქნება. და მოციქული ამბობს, რომ თქვენ ახართ ტაძარი ღვთისა, მოწოდებული ხართ რომ და სწორედ თქვენ კარგად ბრძანეთ, რომ შეიძლება ესეთი ქრისტიანული სამხედროების ადამიანს არ კონდეს ეს წინსვლა, დიახ, იმიტომ რომ საზოგადოების დაკვეთა არ არის ეს. აი ამ შემთხვევაში რა უნდა ვქნათ იცით რატომ მეუფე ეხლა თქვენ რასაც ამბობთ მე ძალიან მწვენია ხოლმე ძალიან ცუდად ვარ ხოლმე როცა უწმინდეზე რაღაცას დაწერნა რაღაცა ვიღაცა ნუ არარაობები ისინი საერთოდ არაფერი არ არიან და სწორედ მე რასაც ვამბობდი ამ ხალხის დასჯას ვამბობდი მე რა ის ადამიანები არიან შეცდომილები დიახ მაგრამ ჩვენს მაგრამ აი ისინი რო არსებობენ საქართველოში დიახ ეს არის ჩვენი ბრალი დიახ აი ამ შემთხვევაში წამს ღმერთი და არ წამს ესე იგი ისე როგორც უნდა წამდეს იმიტომ ბრალდება ცოდვა საქართველოში და კიდევ ერთს გეტყვით ფსალმოში წერია უფალი ეუბნება ისრაელს ებრაელ ხალხს უკეთუ ერსა ჩემსა ჩემი ესმინა განა მე მის მტერს არ დავამდაბლებდიო მაგრამ რადგანაც ჩემმა ერმა ჩემი არის სმინა მე მას უცხო ტონი მასში უცხო ტონი გავაბატონეო აი დიახ აი სწორედ ეს არის რომ ჩვენი ცოდვების გამო ძლიერდება ის ძალა რომელიც რასაკვირველია ეწინააღმდეგება იმ ფასეულობებს რომელსაც ჩვენ თვითონვე აღარ ვიცავთ და აი ეს არის მთავარი დაბრუნება ჩვენს ფასეულობებთან დედა ეკლესიის წიაღში დაბრუნების საშუალება. დიახ, უბრალოდ მიმართულება ისეთი აქვს სახელმწიფოს აღებული, ეს რომ ამას რო დაიცავ შემდეგ რაღაცა რადიკალად, რაღაც ისე მიგიბშე თან ცოტა რთული არის ადამიანმა ეს ნებები მოთოქოს მეუფე და მაინც რაღაცა ისე გადაგიცდება ან რაღაცა იმიტომ შენთვის საუკეთესოს როცა რაღაცა შეურწყოს აყენებენ იქ უკვე არ ხარ ისინდენად ადეკვატური. მე უნდა გაუგოთ ადამიანებს, მაგრამ ყველაზე ცუდი რა არის ეკლესია მათ შეიძლება მე გვერდზე გაგწიოს მაპატიეთ, იმიტომ რომ რაღაცა ძალები არის რომელიც აი ისე ხო ხდებით ან რომელიც ისა და არ დაგიდგინე შეიძლება გვერდით იმიტომ რომ შენ რაღაცა რადიკალად ითვლები იმათ ითვლები და ამ შემთხვევაში ჩვენ როგორ დავიცოთ ყველა ეშინია და ფთხილობს ყველას და იმიტომაც ჩვენ დიახ კეთილო სამი საუკუნე პირველი მეორე და მესამე საუკუნე რომის იმპერია ცეცხლით და מחვილით ცდილობდა აღმოეფხვრა ქრისტიანობა რომელიც იყო უმცირესობა რომის იმპერიაში მაშინდელი მსოფლიოს მთავარი აზანზარებდა მსოფლიოს და ქრისტიანები გარდა იმისა რომ სახელმწიფოს არ ებრძოდნენ აბსოლუტურად არც არავითარი სამხედრო ძალა არ ჰქონდათ არც არავითარი პოლიტიკური გართიანება არ ჰქონდათ მხოლოდ და მხოლოდ სიკეთ ბოროტებაზე სიკეთის გადახდით ფიზიკურადაც გამრავლდნენ მაგრამ რაც თავარი ავტორიტეტი მოიპოვეს მაშინდელ იმპერიაში როგორ საზოგადოებაში ასე ვთქვათ ელიტარულ ფენებში და მოხდა ისე რომ უიარაღოთ ქრისტიანულმა ეკლესიის წევრებმა რომის იმპერია წარმართული იმპერია შეცვალეს ქრისტიანული იმპერიით და ისინი ამას უძლებდნენ ყველაფერს ამიტომ თუ ვიქნებით ჩვენ ნამდვილი ჭეშმარიტი ქრისტიანები და ჩვენ უნდა ვიყოთ იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ისტორია ძალიან დიდი აღსარებლობის და ჩვენ არ გვეპატიება ჩვენი წინაპრების მემკვიდრეებს რომ არ გავაგრძელოთ ეს გზა და თუ ჩვენ ვიქნებით აი აღსარებლები, ჭეშმარიტი აღსარებლები და მოწამეობრივი ცხოვრებით ვიცხოვრებთ, ჩვენ მოწამეობით ვამარცხებთ ბოროტებას და არა ფიზიკური განადგურებით. აი სწორედ დათმენით, სწორედ მიტევებით და სწორედ საკუთარი ცოდვების ჯვარცმით უნდა დავამარცხოთ ბოროტება და ეს ხდება და ალბათ მე ღრმად წამს რომ ეს მომავალი საქართველოსი არის სულიერი ამაღლება, ერის სულიერი გამთლიანება და გამწვინება.
და ყველა მთავრობას კიდე იმ დროს არ უნდა ახსოვდეს მარტო ეკლესია და პატრიარქი, როცა ის არის არჩევნები არის და იმ დროს არ უნდა აშენებენ ეკლესიას. მე რომ მოდიან ხოლმე, შემდგომ ლაპარაკობენ ხოლმე, ყურებთ მე ვიცი მაგთგან, რომ ამდენი ეკლესიები რა ამბავია და მე უკვე ის არის და ეხლა იქამდე სარეკლამო რგოლებში ხოლმე სუის ტრიალებს ხოლმე და არ მომწონს ეს ძალიან. აი უკვე ფარისევლობა მანდ მოდის და ანუ ვერ ეღის ამ საქართველოს ისეთ ხელში ჩაგდება, ისეთი ადამიანების ხელში ჩაგდება, რომ შემდეგ გაიხაროს ყველამ ერთად. განა რა გახდა? მე უკვე ამაზე რთული პერიოდები ყოფილა, მაგრამ შიერი ადამიანი ყოფილა, მაგრამ გახარებული ყოფილა და განა რა გახდა? ეს რომ დაამწუხრეს საქართველოს 2 მილიონი ადამიანი. ეკლესია არაფასებს პოლიტიკურ მოღვაწეებს, მათ პოლიტიკურ მოღვაწეობას, ეკლესია აფასებს ზოგადად ქრისტიანული ცხოვრების წესს და რასაკვირველია, ნებისმიერ მოქალაქეს იქნება ეს პოლიტიკური მოღვაწე თუ ჩვეულებრივი ასე ვთქვათ საზოგადოების ნებისმიერი წევრი მოუწოდებს ქრისტიანული ცხოვრებისაკენ, რაც ერთის მხრივ თვითპიროვნებისთვის არის ძალიან დიდი სარგებლობის მომდანი და მერე ჩვენი სახელმწიფოსთვის მთელი საზოგადოებისთვის. თუმცა შეიძლება რომ იყოს საზოგადო მოღვაწე ან ნებისმიერი რაღაცა თავრობის წევრი და ეკლესიამ შეგაფასოს დადებითად და მაგარი იქნები მაშინ როცა ხარ იქ და ეკლესია შენზე ამბობს კარგს და ამბობს ეკლესია რომ შენ როგორც ქრისტიანიც და როგორც თანამდებობის პირი შედეგი. ეგ არის ძალიან მაგარი, ხო? ამის მაგალითები მე გეტყვი თქვენ რომ მიუხედავად იმისა რომ არ იყო ხშირი, ყოველთვის იყო წარსულშიც, არის ეხლაც და მე მართლაც რომ მომავალში უფრო მეტი იქნება. მერთმა ქნას ძალიან დიდი მადლობა და მე უფრო უღრმეს მადლობას მოგე კიდე რა შეიძლება რომ დაამატოთ, იმიტომ რომ ადამიანები ძალიან გაჭირვებაში არიან, იცით აი, ეხლა თქვენ რაზეც საუბრობთ, ხო, მე მესმის იმ ადამიანებს, ვინც ხმას არიღებს ხანდახან რაღაცა, ვინც დუმის არჩევს, იმიტომ რომ ადამიანებს როგორი სიტუაცია აქვს, იცი რომ აი თუნდაც რომ გადაავლო ხო რაღაცნაირად თვალ, მე ძალიან გულს გტკენე, თუ ამათან შეხვალა ის სიტუაცია, აი მაშინ, აი სახელმწიფო რომ მიიღოს თვითონ, აი რაღაცა კანონი რომ, აი იცით აი როგორც არ შეიძლება რაღაცის შეურაცხყოფა, ხო? არ შეიძლება რაღაცაზე ვიღაცისთვის ძვირფასის რაღაცა უფლებების შელახვაც არ შეიძლება იმისა ვიღაცისთვის რაღაცა ძვირფასია, ხო? აი ამ შემთხვევაში რომ მიიღოს კანონი, რომ აი სასულიერო პირზე მაგალითად არ თქვათ ცუდი. რა მოხდება, ხო? ეს იქნება მაგარი გადადგმული ნაბიჯი, იმიტომ რომ ჩვენ ახლა მე მაგალითად მეუბნებიან ხოლმე, რომ მაგალითად აი გეხვეწები პედაგოგები, პატრულის თანამშრომლები, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი ცუდი ვიცი, ვიღაცა სახელმწიფოში რაღაცა ისეთი წევრი, რომელიც ემსახურება ხალხს, ხო? ისინი გეხვეწები შეეცადე, რომ მათზე აუგი არ თქვა. აფხაზები, თუნდაც ოსები, ხო, მათზე არ თქვა, ხო? აუგი და მე ეს მესმის. ხო, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ იქაც შეიძლება იყვნენ ცუდები და შეიძლება ითქვას, მათზეც ნებისმიერ ადამიანზე ცუდი. არ შეიძლება რომ სასულიერო პირზეც თქვათ ესე, რომ სასულიერო პირზე აუგის თქმა არ შეიძლება? ხო, არ შეიძლება ახლა მე გამოვიდი აქ და პედაგოგი ვლანწყო და სასულიერო პირი 10-ჯერ უფრო დიდი არ არის ვიდრე პედაგოგი? მე სრულად გეთანხმებით იმაში, რომ არ შეიძლება საზოგადოებისათვის რაც არის სიწმინდე, რაც არის წმინდათა წმინდა და მასთან დაკავშირებული სიმბოლოები იქნება ეს, თქვათ, ზოგადად ესეთი რელიგიური რაღაც სიმბოლიკა თუ ეს იქნება სასულიერო პირები, რასაკვირველია მათ მიმართ ასეთი დამოკიდებულება, ასეთი მოურიდებლობა, ეს არის სიწმინდეების შეურაცხყოფა და რასაკვირველია ეს არ არის სწორი. მე უფრო მეტსაც გეტყვით, არა თუ სასულიერო პირი, ჩვეულებრივი ადამიანის ღირსების შელახვა არ შეიძლება და უდიერი მოპყრობა არ შეიძლება, რაც სამწუხაროდ ხდება და რასაკვირველია, მე ღრმად წამს რომ ეს შეუძლია და შესაძლებელია რომ სახელმწიფომ ეს დაიცვას, რაც შეეხება მრავალ ადამიანს, რომელსაც დღეს ძალიან უჭირს და მრავალი ტკივილი აქვს სულიერიც და ფიზიკურიც. მე ერთი რამ მინდა უთხრა. მათ უნდა უხაროთ, რომ ისინი არიან ამ ქვეყნად მოვლინებული ღმერთისგან თავის ხატად დამსგავსად. თუ შენ გწამს, რომ შენ ღმერთის შვილი ხარ, თუ დიახ. შენ აუცილებლად იქნები ბედნიერი, იმიტომ რომ ღმერთი არ მიგატოვებს. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. დაგვროცით კიდევ ერთხელ და უღრმეს მადლობას მიგახსენებთ მობრძანებისათვის. თუ რამე კითხვებში ისე რაღაცა გადაგვიცეთ და შეგვიდეთ და იცოდეთ რომ ჩემი იმედის უქონდეთ, ჩვენი ტელევიზიის იმედის უქონდეს, იმიტომ რომ აქ მუშაობენ ის ადამიანები, ვინც ეკლესიისათვის არიან გაჩენილნი და დარწმუნებულიო რომ აი ხო არის რაღაც ტელევიზიები, სადაც აი ეკლესიის წინააღმდეგ რამეს რო იტყვი, რაღაცა
ისახა, რა ქვია, წარმატებული და აქ პირიქით აქ თუ ეგეთი რაღაცა გადაგიცდა, აქ შემდეგ შენი ეთერი აღარ იქნება და მადლობა და მე იმიტომაც ვარ აქ. მე უფლე მადლობა იმ ადამიანებს, ვინც საერთოდ არიან აქ იმ ხელმძღვანელობაზე ყველას და მადლობას გიხდით, ჩვენთვის არის მთავარი ეკლესია, უწმინდესი და ის ადამიანები, ვინც ქმნიან დღეს ამ ამით. მადლობას გიხდით, კარგად ზანდებოდ, დიდ მადლობას ვახსენებთ. ორმესი მადლობა თქვენ. გემშვიდობებით ფონდი ერთობა შეგიძლიათ მოიწონოთ ეს გადაცემები აუცილებლად იდება იქ. მე გახდით გიორგი დარასელია, მე უფე დანიელი იყო მიტროპოლიტი ჩვენი სტუმარი დათუაშვილი და ბედნიერებას გისურვებთ თქვენ ეპარქიას, რომელიც ძალიან მიყვარს, ყველას სასულიერო პირები გყავთ არაჩვეულებრივი და ყველას მოვიკითხავ და ბედნიერებას უსურვებ და აი ყველაფერი კარგს და ჩვენი პატრიარქი ღმერთო დიდხანს აცოცხლე ყველას. კარგად ზანდებოდეთ დროებით.